ან მეტი იქნება, ან ნაკლები. განსაკუთრებით ეს ეხება ნარკოტიკების მომხმარებლებს, ვინაიდან ეს არის ძალიან ფარული პოპულაცია საქართველოში, გამომდინარე ჩვენი არც თუ ისე ლოიალური კანონმდებლობიდან და სხვათა შორის არა მარტო საქართველოში, ვინაიდან ეს არის კონტინგენტი, რომელსაც მაინც არ უყვარს მისვლა დაფიქსირება სადღაც და აღიარება, რომ ისინი ნარკოტიკებს მოიხმარენ და ზოგიერთი ნარკოტიკების მომხმარებელი, განსაკუთრებით ისეთი, რომელიც ასეთ კვლევაში არის ჩართული, რომ აი ბოლო ერთი თვის განმავლობაში მოგიხმარია თუ არა. ანუ მინიმუმიდან ვიწყებთ ხო და მივდივართ იმ ადამიანებამდე, რომლებიც დამოკიდებული არიან არა. ზოგიერთი ასეთი ადამიანი არც თვლის თავს თვითონ დიდად ნარკომომხმარებლად და შეიძლება დამოკიდებული არც არის, ამიტომ ამას როგორც თავის პრობლემას არ აღიარებს. მასთან მიწვდომადობა სერვისების ძალიან შეზღუდულია, ვინაიდან ეს არის იატაკქვეშა, ასე ვთქვათ, პოპულაცია, მათი საკმაოდ დიდი რაოდენობა. აი თქვენ ნახავდით კვლევაში, რომ ქალების რაოდენობა არის ძალიან მცირე. ერთის მხრივ ახლა ჩვენ სპეციალისტებიც ხედავთ, რომ თუ შევადარებთ, ვთქვათ, სხვა ქვეყნებს, იგივე ევროპის ქვეყნებს, იგივე ჩვენს მეზობელ ზოგიერთ ქვეყანას, ქალი მომხმარებლების რაოდენობა საქართველოში ნამდვილად უფრო ნაკლებია ვიდრე სხვაგან და ეს შეიძლება ჩვენს და მგონია რომ უფრო ჩვენს რაღაც კულტურულ ტრადიციულ საკითხებთან მენტალიტეტთან და ამ შემდეგ არის დაკავშირებული, მაგრამ აი დავამთავრებ. ქალებთან მიწვდომადობა კიდევ უფრო რთულია, ვინაიდან ქალის მიერ ნარკოტიკის მოხმარება კიდევ უფრო სტიგმატიზირებულია საქართველოში, ისევ ჩვენი მენტალიტეტიდან გამომდინარე, უფრო მეტი იქნებოდა. თქვენ ახსენეთ შეფასების ნაწილი და თათია მახსენა ის ტენდენცია, რომ არ იცვლება ფაქტობრივად მოხმარების დაწყების ეტაპები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ამ კვლევაში თუ არის და თუ იყო მათ შორის ამ შეხვედრაზე დასმული საკითხი, გამოსწორების გზა გვაქვს თუ არა სწორად არჩეული ამ პრობლემის არსებული საკითხის მიმართ მიდგომის შეცვლის აუცილებლობა დგას თუ არა, როდესაც ამ სამჯერ ჩატარებული კვლევისას პრაქტიკულად ვიღებთ ძალიან ცუდ შედეგს საბოლოო ჯამში სტატისტიკურად და მეორე მხრივ ნარკომომხმარებელთა დაწყების ეტაპი არის ძალიან დაბალი, ისეთი რომელიც ასაკი საკმაოდ დაბალია და ტენდენცია არის მზარდი, რაც მთავარია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა თვითონ კვლევაში რაც გამოჩნდა, იქ ამაზე ფართოდ არ არის საუბარი, იმიტომ რომ კვლევის მიზანი ეს არ იყო, სერვისების რაოდენობა შეზღუდულია, თუმცა უნდა გითხრათ, რომ 2016-2017 და აი ახლა უკვე 2018 წლის ბიუჯეტში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტია და ნარკომომხმარებელთა მკურნალობას ეხება, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ზრდა არის, თუ ესე იგი 3 წლის წინ იყო გამოხატავს რეალურად იმ ეფექტს, რაც თანხა გამოხატავს, იმიტომ რომ თანხაზეა დამოკიდებული ამ შემთხვევაში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც მიიღებს ამ სერვისს და იქნება ბენეფიციარი, არა, ანუ მკურნალობას ჩაიტარებს. ესე იგი 5 მილიონიდან გაიზარდა 7 მილიონამდე და წელს უკვე 2018 წელს ჩაიდო 9 მილიონი, რომელიც რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, მაგრამ აი ეს ნახტომი არა ფინანსური ძალიან კარგი მაჩვენებელია და იზრდება და ფინანსება რაოდენობა, ვინც მიმართავს ამ კურნალად არ იზრდება და იზრდება იცით რა ეს მონაცემი პრობლემა რომ არ მოდიან, ანუ არ არის სწორად მიწოდებული, სწორად გაანალიზებული რა სჭირდება, როგორ უნდა მიაწოდონ ინფორმირება არ არის სანდუა და თუ რა მიმართულებით ხედავთ პრობლემას, რომ რეალურად უარესდება მდგომარეობა მოხმარების კუთხით და კურნალობის მიმართულებით არც ისე კარგი შედეგები. აი გეტყვით ერთ რაღაცას, ესე იგი გარკვეული მიმართულებით პირიქით ძალიან სერიოზული ზრდა გვაქვს ბოლო 1 წლის განმავლობაში, რომელიც ვერ აისახებოდა ამ კვლევაში, იმიტომ რომ კვლევა უფრო ადრე იყო ჩატარებული და პრაქტიკულად 2015 წლის და 16 წლის მონაცემებს ეყრდნობოდა და არ იყო გათვალისწინებული და ვერ იქნებოდა გათვალისწინებული 2017 წლის მონაცემები. 2017 წელს მოხდა ესეთი ნახტომისებური ზრდა ჩანაცვლებითი თერაპიის პროგრამებით მოსახლეობის იმ დაზიანებული, ასე ვთქვათ, მოსახლეობის მოცვის, იმ ადამიანთა მოცვის, რომლებიც არიან ოპიოიდებზე დამოკიდებული. და თუ 2015 წელს
ერთდროულად ჩართულ პირთა რაოდენობა იყო ლიმიტირებული, თვითონ პროგრამა ისე იყო აწყობილი და მაქსიმუმი იყო 1800 ადამიანი, რომელსაც მთელ საქართველოში შეეძლო ერთდროულად ესარგებლა ჩანაცვლებით თერაპიით. შემდგომში ეს ზედაზღვარი ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამების დამგემგმავებმა, ასე ვთქვათ, მოხსნეს საერთოდ და დაიწყო ზრდა პროგრამაში ჩართულ პაციენტთა რაოდენობისა. 2017 წლის 1 ივლისიდან, როდესაც გლობალური ფონდი, რომელიც სწორედ აფინანსებს ამ როგორც ჩანაცვლებით თერაპიას აფინანსებდა მის ნაწილს, ასევე თვითონ ამ კვლევებს აფინანსებს აიფშიცის და ტუბერკულოზის მალარიის პრევენციის პროგრამის ფარგლებში. სწორედ გლობალურმა ფონდმა შეწყვიტა ერთ-ერთი კომპონენტის, ანუ ჩანაცვლებით თერაპიის დაფინანსება. და ვინაიდან გლობალური ფონდის პაციენტებისთვის იყო სრულიად უფასო ეს პროგრამა, ხოლო სახელმწიფო პროგრამაში თანადაფინანსება, თანაგადახდა იყო ესეთი მოდუსი. სახელმწიფომ და ამ შემთხვევაში ჯანდაცვის მინისტრმა, რა თქმა უნდა, სპეციალისტებთან, ჩვენთან NCDC-ის წარმომადგენლებთან ერთად კონსულტაციების შემდეგ მიიღო მინისტრმა გადაწყვეტილება, რომ სრულიად გაათავისუფლა გადასახადისგან ის ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ჩანაცვლებით თერაპიაში. ამიტომ 2017 წლის 1 ივლისიდან წლის ბოლომდე 30%-ზე მეტით მოიმატა ერთდროულად ჩართულ პაციენტთა რაოდენობა. და დღეს აი ბოლო ციფრები, რაც მაქვს წამოღებული, ეს არის 5700 ადამიანი, რომელიც ერთდროულად მკურნალობს ჩანაცვლების მონაცემებიდან ის ტენდენცია, რომელიც შეგვიძლია ამ 4 კვლევის დაყრდნობით ვთქვათ, იქნება ჯობესებული მაჩვენებლებით? ჩვენ იცით რა არის, ახლა ჩანაცვლებით თერაპია, ეს არის თერაპია, რომელიც არ არის ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვის. ეს არის მხოლოდ ოპიოიდებზე დამოკიდებული ადამიანებისთვის და არ არის სხვა ტიპის ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის. ეს შედარებით ზოგადი კითხვა, როდესაც საუბრობთ საერთოდ ჯამის სურათზე, ანუ ერთი კონკრეტული თანხა ერთ პროგრამაზე იმ შედეგს, რომელიც დღეს ნარკოდამოკიდებულების რაოდენობით გვაქვს მესამე ადგილი მთელ მსოფლიოში, რეალურად არ შეგვიცვლის. მიდგომა ამ ნაწილში რა შეიძლება იყოს, როგორი შეიძლება იყოს, რა ხედვების განხილვა მიმდინარეობს, იმიტომ რომ კვლევები ტარდება რეალურად კონკრეტული შედეგების გაუმჯობესებისათვის, კონკრეტული პრობლემის გადაჭრისათვის. აი ამ კვლევის შედეგად თქვენი დასკვნა როგორია? ნაწილი, ქავიტო ხათუნა, რაც შეიძლება იყოს. ამდენად აჩქარებს ეს კვლევა, რომ გადავწყვიტოთ სწრაფად. კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია, კვლევა არის ინდიკატორი, თუ რა მდგომარეობაში ვართ, სად ვართ, საით მივდივართ და მივდივართ ზრდისკენ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მაინც ახლა ბოლო წლებში უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილად გაიზარდა სერვისების რაღაცა გარკვეული რაოდენობა, ადამიანების ნდობა, ვთქვათ, ექიმებისადმი და ამ სამკურნალო სერვისების მიმართ მათი მომართვიანობა გაიზარდა, მაგრამ ტენდენცია მაინც მზარდია, ხო? არის მთავარი პრობლემა. კვლევები გვაქვს, თანხა გვაქვს გაზრდილი და რაოდენობა მაინც იზრდება. მთავარი ხარვეზი რაში მდგომარეობს? მთავარი ხარვეზი ის გახლავთ, რომ არ არის კომპლექსური ნარკოპოლიტიკა, რომელიც მიმართული იქნება იმისკენ, რომ არა მხოლოდ რაღაცა ერთი მიმართულებით, ვთქვათ, თუნდაც ჩანაცვლებით თერაპიის გაზრდა, არა, ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჯგუფისთვის. უნდა იყოს კომპლექსური ეს ნარკო პაკეტი, ასე ვთქვათ. პირველ რიგში ის, რაც გვაკლია და არა გვაქვს საქართველოში, ან მხოლოდ და მხოლოდ მცირე რაღაც ჩანასახოვან მდგომარეობაში, ეს არის პირველადი პრევენცია. ყველაფერი იწყება პირველადი პრევენციით, არა? ექიმებს არანაირი ხელი არ აქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც ფიქრობენ იმაზე, რომ გასინჯონ ნარკოტიკი თუ არ გასინჯონ, არა? ეს შეიძლება იყოს იშვიათად, ვთქვათ, ძალიან მძიმე რისკის ქვეშ მდგომი ბავშვი, რომელსაც სხვა პრობლემებიც აქვს და ვთქვათ, მისი რისკი შეიძლება მომავალში იყოს, ვთქვათ, რაღაც კრიმინალური აქტივობა, ნარკოტიკების მოხმარება და ისინი მოხვდნენ ექიმებთან. ძირითადად არა პრევენცია ევალება ეს რა თქმა უნდა განათლების სფეროს, პრევენცია ევალება საზოგადოებას, თემს, ასე ვთქვათ, და პრევენცია ევალება ოჯახებს. ჩვენთან საქართველოში ცოტა არ იყოს ამ ხრივ ბალანსი დაირღვა. ოჯახებშიც შეიცვალა ურთიერთობები, თქვენ
ალბათ ხედავთ კიდევაც რომ მშობლებს იმდენი დრო აღარ აქვთ ბავშვებთან სასაუბროთ და ვთქვათ მათთან კომუნიკაციისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ პირველადი პრევენცია ის, რაც ძალიან დაბალ დონეზეა, მკურნალობა კიდევ უნდა გაფართოვდეს აუცილებლად, განსაკუთრებით იმ მიმართულებით, რომელსაც ვთქვათ ჩანაცვლები თერაპია ვერ ფარავს, არა, ეს გახლავთ დეტოქსიკაცია და შემდგომი რეაბილიტაცია. ბოლო წლებში ეს კომპონენტიც გაზარდა ჯანდაცვის სამინისტრომ, მაგრამ რეაბილიტაციის მხოლოდ მცირედი ნაწილი სრულდება დღეს ქვეყანაში, როდესაც დაწვება ადამიანი თქვა საავადმყოფოში ჩაიტარებს დეტოქსიკაციას, ანუ გათავისუფლდება ორგანიზმი ნარკოტიკისგან, არა, და შემდგომ 2 კვირის განმავლობაში დადის ექიმთან, ფსიქოლოგთან და ამით მთავრდება სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული ღონისძიებები. წესით და რიგით საკმარისია ეს 2 კვირი. არ არის ერთთვიანი გამოდის თვიანობაში, მაგრამ რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვაძლევს რეკომენდაციას, რომ ამ მკურნალობის შემდეგ არა მინიმუმ 3-დან 6 თვემდე უნდა რეაბილიტაცია გაიაროს დაავადებულმა ადამიანმა. და ამის საშუალება უბრალოდ საქართველოში არ არის. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მხოლოდ ისიც დღის რეაბილიტაციო ცენტრი და არც ერთი რეზიდენტული ცენტრი, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანი წავა და იცხოვრებს იმ გარემოში, რომელიც იქნება სრულიად მოწყვეტილი მისი ჩვეული. ჩვენი საუბრის ბოლოს, თქვენი ასე ვთქვათ, საუბრის დასაწყისში ჩამრჩა და თან მაინტერესებს, თქვენ ახსენეთ არც თუ ლოიალური კანონმდებლობა, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს. ამ კვლევა რა მოსაზრება გაგიმყარათ კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით, ან ხომ არ შეგიცვალათ რაიმეზე მოსაზრება, ანუ განახლებულმა სტატისტიკამ, რომელიც ყველაზე მეტად არის მიახლოებული საერთაშორისო სტანდარტებთან ამ კვლევიდან გამომდინარე, რომელიც აღმოჩნდა, რომ უპრეცედენტოა, იმიტომ რომ ამ დონის კვლევები, როგორც გავიგე, არც სტარდებოდა. ასეა? არ ტარდებოდა, მხოლოდ რამდენიმე წელია დაიწყო და ეს არის მესამე რაუნდი კვლევის. თქვენი დამოკიდებულება კანონმდებლობის კვლევიდან გამომდინარე. სწორედ კვლევაზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა არ არის არა ლიბერალური მაინც და ნარკოტიკის მოხმარების გამოც საქართველოში არის გარკვეული სასჯელი, მათ შორის კრიმინალური, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა უკაცრავად. მიუხედავად ამისა, ეს არ არის პრევენცია ადამიანებისთვის, რომ მათ არათუ გააგრძელონ მოხმარება, არამედ დაიწყონ. ანუ ეს არ არის პრევენცია იმათვისაც კი, ვინც ადრე არ მოიხმარდა. იმიტომ რომ არსებობს ეს მითი ჩვენ საზოგადოებაში, რომ სწორედ ეს სიმკაცრე არის, ესე იგი, ვიღაცისთვის შემაჩერებელი, დიახ, ბერკეტი, მაგრამ კვლევა გვიჩვენებს, საერთაშორისო კვლევა გვიჩვენებს, რომ შეიძლება ვიღაცისთვის არის, მაგრამ ზოგადად ტენდენცია მაინც მზარდია. ანუ ეს იმას ნიშნავს, შეიძლება მთავარი ის არის, რომ უნდა კომპლექსური ღონისძიებების ჩატარება მოხდეს, რაც დღეს დაგეგმილი არის კიდევაც და ეს ახალი ნარკოპაკეტი, რომელიც არის კანონმდებლობის თვალსაზრისით ინიცირებული პარლამენტში, რომელიც სერვისებსაც მოიცავს, მათ შორის პრევენციულ სერვისებს, ალბათ იქნება საბოლოოდ იმის საფუძველი, რომ შევამციროთ ნარკომომხმარებელთა რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში და იმასთან დაკავშირებული ზიანი, რაც მოყვება ნარკოტიკების მოხმარებას. დიდი მადლობა. ხათუნა თოდაძეს უღრმესი მადლობა. იგი ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე გახლავთ. პროფესორი, მადლობა მას სტუმრობისთვის, რომ გაგვიზიარა საკუთარი მოსაზრებებით იმ კვლევასთან დაკავშირებით, რომელიც თათია ჩაფიჩაძემ წარმოგვიდგინა. თათია, მადლობა. მადლობა. გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა, ორივე კამერით ერთდროულად გადაღება, CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რმა გოლეთიანი სოლოგრამით. ონლაინ მაღაზიაში goletiani.G. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. ყველა ამერიკული ავტოაუქციონი ერთ საიტზე. პირდაპირ წვდომა დილერისა და შუამავლის გარეშე. თქვენი ავტომობილები ჩამოყავს ჩვენ. კომპანია ფორვარდერი. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლებით. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქურში. დიანა ტრაპეიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG წარმოგიდგენთ. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4შაბათს. ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი, გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების ქარხნის დანადგარებით აღჭურვა დაიწყო. საპარტნიორო ფონდისა და ისრაელის კომპანიის ერთობლივი პროექტი და ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი საქმიანობა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საქართველოს მიერ მოხმარებული ელექტროენერგია იზრდება, უკავშირდება თუ არა მოხმარების ზრდა ბიტკოინსთან დაკავშირში ამ ყველაფერთან აფხაზეთი. სალომე მეცხვარიშვილი თემის დეტალებით. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბარციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ.
წამიდან 10 წამი ყოველდღე მე ვარ იქ სადაც თქვენ გაინტერესებთ ყოფნა. დიანა ამ წუთებში გადაჩენილი ნივთები გამოაქვთ დამწვარია 200 აქეთ გამოდი და აქეთ გეტყვი. აქეთ პირდაპირ ეთერში. ჩემი ტელევიზიის სახელწოდება, რომელიც ჩემს მიკროფონს აწერია, ზუსტად გადმოსცემს შინაარს რა უნდა ვაკეთო. ეს არის კაბინეტი, სადაც ყველობა მოხდა, დამონტაჟებული არის სათვალთვალო ვიდეო კამერა. მოვლენების შუაგულში ყოფნა ჩემი ყოველდღიური სამუშაოა. სახალხო სამუშაო ბრიგადა ადგილზე ისევ რჩება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ორი მუხლით აწარმოებს გამოძიებას. ვიგებთ ჩვენ, იგებთ თქვენ. კეთევან გრიგორაშვილი, პირველის ახალი ამბები. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში თანამგზავრი Azerspay 1 აღმოსავლეთის 46 გრადუსი სიხშირე 11094 MHz პოლარიზაცია ჰორიზონტალური სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში შესწორების კოდი 5/6 TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რამ განაპირობა სიკპასთან ხელშეკრულების გართულება და რას პასუხობს თავად სიკპა ბიზნესების ბრალდებებს. სემეკის თავმჯდომარის პოზიცია ვინ უნდა დაადგინოს რუსეთიდან სომხეთში გატარებული გაზის ტრანზიტის ტარიფი. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა 43%-ით გაიზარდა. საქმის კურსის ექსკლუზიური ინფორმაციით სახელმწიფოსა და სიკპას შორის დადებული ხელშეკრულების დეტალები ცნობილია, როგორც სიკპას წარმომადგენელი აღნიშნავს, მთავრობამ ვერ შეასრულა ფინანსური ვალდებულებები, რის გამოც ხელშეკრულება კაბალური აღმოჩნდა სიკპას მისამართით. სიმართლე გითხრათ, პრინციპში სიკპას მიმართ რა პირობებიც იყო, ის არ სრულდება სამწუხაროდ ფინანსური პირობები, მაგრამ ну, უნდა ყოფილიყო მილიარდზე მეტი მარკირება 5 ცენტად, რაც არ სრულდება, არც რაოდენობა, არც სამწუხაროდ არ სრულდება, მაგრამ ეს არ არის კაბალური რაც იქ იყო ორი მხარის შეთანხმება, რომ უნდა ყოფილიყო აი ესეთი ფინანსური პირობები სახელმწიფოს და იქნებოდა ამდენი მარკირება ესეთი ისა და მეორე სიგმა უნდა განახორციელოს შესაბამისი ინვესტიციები. შესაბამისი ინვესტიციები განხორციელდა, მეორე მხრიდან არ არის შესრულებული ფინანსური პირობები. რამ ხრივ არის კაბალური, არ ვიცი. მეგონი პირიქით გამოდის. უფრო ჩვენს ხრივ არის პრობლემა კაბალური. სიკპას ქართული წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა ბიზნესის ბრალდებებსაც უპასუხა. მიუხედავად იმისა, რომ მარკირების საფასურის გადახდა ფინანსთა სამინისტრომ თავის თავზე აიღო, ბიზნესი აცხადებს, რომ მარკირების აპარატი ხარვეზებით მუშაობს, რაც კერძო სექტორს ფინანსურად სერიოზულად აზარალებს. მათი თქმით, დაუმარკავი პროდუქციის ბაზარზე მოხვედრის შემთხვევაში პასუხისმგებლობა მწარმოებელს ეკისრება. მაშინ, როდესაც მწარმოებლები მარკირების პროცესს არ აკონტროლებენ. ერთი ბოთლი დაუმარკავი პროდუქციის აღმოჩენის შემთხვევაში კი ჯარიმა 500 ლარში ადგენს. აპარატები გამართულად მუშაობენ ზოგადად.
ჩვენს ნორმატივები გვაქვს ფინანს სამინისტროს გაფორმებული ხელშეკრულებით, რომელთაც უნდა იყოს 0.1% დაუმარხავი პროდუქცია და ამ ნორმატივებში ზის. თან ჩვენი აპარატი, როდესაც დაუმარხავ პროდუქციას უშვებს, ამას შეტყობინებას აძლევს, რომ არის დაუმარხავი პროდუქცია, რომლის ამოღების ვალდებულება აქვს უკვე მეწარმეს. რასაც სამწუხაროდ ზოგი არ აკეთებს, თორე იმ ხალხთან, რომელთანაც ამოგდები აპარატები უყენეთ და იმათ გამართულობას ერთად ჩვენ ვამოწმებთ, იქ ესეთი შემთხვევები საერთოდ არ არის. ყველა აპარატს რაღაც ხარვეზე რასაკვირველი აქვს, ჩვეულებრივ მანქანაა და შეიძლება რაღაც მოხდეს, რაღაცა არ იმუშაოს. ამიტომ არის გათვალისწინებული, რომ ყველა ხაზზე უნდა ედგეს დაუმარხავი პროდუქციის ამოგდები, იმ ხალხებს რაღაც ესაყენ, იმათ აი არავითარი პრობლემა არ აქვს. სამეკის თავმჯდომარის აზრით უმჯობესია თუ რუსეთიდან სომხეთში გატარებული გაზის ტრანზიტის ტარიფს მარეგულირებელი კომისია დაადგეს. ირინა მილორავას შეფასებით ასეთ შემთხვევაში საკითხს პოლიტიკური სარჩული აღარ ექნება. თუმცა კომისიის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ ენერგორესურსების ტრანზიტთან დაკავშირებით ევროპის ენერგეტიკულმა თანამეგობრობამ საქართველოსთვის გამონაკლისებიც გაითვალისწინა. 2017 წლიდან საქართველოსა და გაზპრომ ექსპორტს შორის ახალი ხელშეკრულება შევიდა ძალაში, რომლის მიხედვითაც საქართველოს რუსეთიდან სომხეთში გაზის ტრანზიტისათვის ანაზღაურებას არა ნატურით, არამედ გარკვეული თანხით იღებს, რაც კომერციული საიდუმლოებად რჩება ამ დრომდე. ვფიქრობ, რომ ჯობია რომ ეს იყოს მარეგულირებელი კომისიის ქვეშ, იმიტომ რომ ეს არის საუკეთესო პრაქტიკა. საერთოდ არ ანსხვავებენ ქვეყნები პირობითად ელექტროენერგია და ბუნებრივი გაზი გაივლის ქვეყანას თუ პირობითად ერთი ადგილიდან შიდა მომხმარებელს მიეწოდება. ტრანზიტი, ტრანსპორტირება არის ტრანსპორტირება, მასზე იწევა ხარჯი და შესაბამისად აბსოლუტურად იდენტური ტარიფები დგინდება ერთ და მეორე შემთხვევაში. გასაგებია ჩვენი მოცემულობის გათვალისწინებით ეს, ასე ვთქვათ, გარდამავალ ეტაპზე ეს უნდა შენარჩუნდეს, მაგრამ თავისთავად ხადია თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რეფორმები მოგვეხმარება არა მარტო შიდა ბაზრის განვითარებაში, არამედ ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ გავხდეთ რეგიონალური ჰაბი, თავისთავად ხადია რომ გვინდა უფრო ასე ვთქვათ ერთიანი წესები, ერთიანი მიდგომები იქნეს გამოყენებული. 2020 წლის იანვრისთვის მონაცემებით საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 43%-ით გაიზარდა და 16475 შეადგინა. ვიზიტორთა შორის 54% ქართველია, უცხოელი კი 46%. ქართველი ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია 17%-ით, უცხოელების შემთხვევაში ზრდა 94%-იანია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით იანვრისთვის ყველაზე მონახულებადი პარკებია თბილისის ეროვნული პარკი, ყაზბეგის ეროვნული პარკი, პრომეთის მღვიმე, ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი და სათაფლია. დედაქალაქში 1 მილიონი ლარის ღირებულების ახალი გარე განათების წერტილები მოეწყობა და ინტერესებულმა კომპანიებმა კი ტენდერში მონაწილეობის მისაღებად განაცხადები 22 თებერვლიდან უნდა წარადგინონ. ტენდერის პირობების მიხედვით გამარჯვებულმა კომპანიამ განათების მონტაჟის სამუშაოები ეტაპობრივად წლის განმავლობაში უნდა აწარმოოს, პროცესი კი 2018 წლის 15 დეკემბრამდე უნდა დასრულდეს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სატენდერო დოკუმენტაციაში კონკრეტულად არ არის მითითებული სად უნდა დამონტაჟდეს განათების წერტილები. კონკრეტულ მისამართებს გამარჯვებული კომპანია მერის კეთილმოწყობის სამსახურისგან ეტაპობრივად მიიღებს. ხშირად გვესმის დევნილების გარშემო არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაცია და ეტაპობრივად მათი გარდაჭრის გზები, თუმცა ეს საკმარისი როგორც ჩანს არ არის. ვინ არის პასუხისმგებელი იმ ადამიანების წინაშე, რომელსაც საცხოვრებელი პირობების შექმნა თავად არ შეუძლიათ, რომელთაც საცხოვრებელ ადგილებზე 21 საუკუნეში ელექტროენერგია უბრალოდ არ აქვთ. უფრო კონკრეტულად ნახოთ ანუკა ჯოხაძის რეპორტაჟი, რომელიც გვიყვება ისტორიას ქსოვრელის 2 ნომერში საცხოვრებლად შეჭრილ დევნილებზე, რომელთა ბედი ჯერჯერობით უცნობია. ცხოვრება, რომელიც ყოველდღე საღამოს 7-ის ნახევარზე ქუჩის ლამპიონის ანთებასთან ერთად იწყება. უმისამართო სახლი, რომელსაც ქსოვრელის 2 ნომერი, იქ მაცხოვრებლებმა თავად დაარქვეს და სახლი, რომელიც დაგაბრუნებს გასული საუკუნის 90-იან წლებში, როცა ელექტროენერგია კომფორტად მიგვაჩნდა. ეს 7 წლისანია ის სანთლის შუქზე ცდილობს ამოიკითხოს ქართული ანბანის ასოები, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სკოლაში ისწავლა.
ნაგებობა მე-14 საჯარო სკოლის უკან მდებარეობს, სადაც ეს ადამიანები 2013 წლიდან შესახლდნენ. როგორც იქ მაცხოვრებლები გვყვებიან, უკვე დიდი ხანია მიდის დავა იმაზე, თუ ვის ეკუთვნის აღნიშნული ნაგებობა. მათივე თქმით, მთავარი პრობლემა უშუქობაა, რომლის მოგვარებაც განათლების სამინისტროს გარეშე შეუძლებელია, რადგან სამინისტროს ამ შენობასთან დაკავშირებით გარკვეული გეგმები აქვს. ვცხოვრობთ 2013 წლიდან და ერთადერთი ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ ელემენტარულად ვითხოვთ შუქს. წერთ განცხადებებს, არ არის დატოვილი არც ერთი ადგილი, სადაც შეიძლებოდა შეგვეტანა რაიმე განცხადება. აი, 2013 წლიდან მოყოლებული დაწერილი განცხადებები, რაც აქ დევს. პასუხი მოდის ყველა ერთმანეთს აბრალის, ზოგი გამისამართებს იმასთან, ზოგი იმასთან. ჩვენ რა თქმა უნდა შევეცადეთ ამ საკითხზე პოლულთა და განსახლების სამინისტროსთვის მიგვემართა. მათი მტკიცებით ეს ადამიანები აღნიშნულ ნაგებობაში თვითნებურად არიან შეჭრილები, რაც ართულებს ვითარებას. ამასთან მათივე თქმით განათლების სამინისტრო ამ ადგილზე საჯარო სკოლის აშენებასაც გეგმავს. იქ შეჭრილი არიან 14 დევნილი ოჯახი, რომლებიც დამისამართებულებიც კი არ არიან თბილისში და ითხოვენ გარკვეული კომფორტის შექმნას. ეს ობიექტი არის სტრატეგიული მნიშვნელობის. ჩვენი ინფორმაციით განათლების სამინისტრო უახლოეს მომავალში გეგმავს იქ საჯარო სკოლის აშენებას. თუ კი აქვთ მათ შესაბამისი სოციალური მდგომარეობა, ეკონომიკური მდგომარეობა და შესაბამისი ქულებით არის გამყარებული მათი ბინით დაკმაყოფილების საკითხი, ბუნებრივია მიიღებენ ბინებს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს თბილისშიც, ხაშურშიც, იმერეთშიც, აჭარაშიც და ასე შემდეგ. ანუ ეს შესასწავლი თემა. იმავე კითხვით მივმართეთ განათლების სამინისტროსაც, რომელსაც კონკრეტული პასუხი არ ჰქონდა. მე-14 საჯარო სკოლის დირექტორმა მაკა გიორგაძემ კი ამ საკითხზე კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა. საყვარელო არ გავაკეთებ, ხა შეგულებაში ვარ თან ამ ოფისის სკოლაში და არც არანაირად არ გავაკეთებ ნამდვილად. რეალობა რაც არის, ფაქტი რაც არის, მიხვდით თქვენ ნახეთ და დაჩეს მეცნიერებათა განათლების მეცნიერების სამსუ გაქცევთ პასუხს. რა გეგმავენ და ასევე წოთედა განსახლების სამსუ არ ვიცი ნამდვილად დაჩეს. მაგათ გადასაწყვეტია ხა რა თქმა უნდა. ელექტროენერგიის უკანონოდ მოხმარების ფაქტები კი როგორც ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილი გვეუბნება დღეს ხშირია. ასევე ხშირია დავები იმასთან დაკავშირებით თუ ვის ეკუთვნის ესა თუ ის შენობა. გარემოებას კი ამძიმებს ის ფაქტი, რომ თბილისში არსებულ მრავალ შენობაში დევნილები თვითნებურად არიან შეჭრილები. კონკრეტულად თქვენ მიერ მოწოდებული ინფორმაციის შემდეგ ჩვენ ვაპირებთ რომ მივმართოთ დევნილთა სამინისტროს, მოვიციოთ მინიმალური ინფორმაცია რა პირობით არიან ესენი შესული. რას ელოდება ამ დროისთვის სამინისტრო, რის გაკეთებას აპირებს, თუ ეს არის უნებართო შესვლა, ანუ შეჭრას, როგორც ვეძახით, სხვის საკუთრებაში. სამწუხაროდ აქ არის ერთი მომენტი, რომ დაცული არის მესაკუთრის უფლებებიც. თუ კი ამ ობიექტს ყავს მესაკუთრე, რომელიც თანახმა არ არის, რომ ამ ადამიანებმა აქ იცხოვრონ და უფრო მეტი ჰქონდათ კომუნალური მომსახურება, რასაკვირველია, შეუძლებელი იქნება ნებისმიერი სახის მოლაპარაკება. საბოლოოდ მაინც ჩდება კითხვა თუ რა ბედი ელით უმისამართო ნაგებობის, ეგრეთ წოდებული ქსოვრელის ორის მაცხოვრებლებს, რავადებში შესთავაზებს სახელმწიფო მათ ალტერნატიულ თავშესაფარს და როდის შეიძლება მიდგომა, რომ 21 საუკუნეში ელექტროენერგია კომფორტი აღარ არის. სტუდიის აქეთან ნაწილში მე გადმოვინაცვლოს ამაგეორთ იქეთა მხარეს ივა ჭყონია შემოგვიერთდა საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარეს დღეს თორნიკე ახობაძე სტუმრობს. ივა, დილამშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს და გისმენთ. დილამშვიდობის, მივესალმები სრულიად საქართველოს. საქმიან დილას უსურვებ ყველა საქმიან ადამიანს აქტიურად დაიწყონ დილა და აქტიურად დაიწყონ ზოგადად წელი, იმიტომ რომ პირველი რუბრიკა არის წელს ჩემი და ჩემ ასოციაციას და განსაკუთრებით ჩემი ასოციაციის წევრებს მინდა ყველას წარმატებები უსურვო და გაცილებით უკეთესი ყოფილიყო წლევანდელი წელი, ვიდრე იყო წინა წელი. მეტი ბენეფიტები და მეტი წარმატება წლევანდელ წელს. მინდა წარმოგიდგინოთ სააქციო საზოგადოება მარუსიას მარკეტინგის მენეჯერი ბატონი თორნიკე, მოგესალმებით თორნიკე. მოგესალმებით, ბატონო. სააქციო საზოგადოება მარუსია წარმოდგენილია ისეთი საინტერესო ბრენდებით, განსაკუთრებით, რითი ძამაყობს ჩვენი ქვეყანა. ეს არის ღვინო, თუ რა ბრენდებს წარმოადგენს, ამას უკვე თორნიკე მოგვიყვება.
ცოტა წინიდან დავიწყებ ზოგადად ვინ ვართ, რას წარმოვადგენთ, ან მარუსია საქართველოს წარმოადგენს ჰოლანდიური კომპანიის განაყოფს. არის ესეთი კომპანია Marussia Beverages, რომელიც ოპერირებს მსოფლიო ბაზარზე და ძირითადად საქმიანობა აქვს ალკოჰოლური საშუალებების წარმოება. კომპანია წარმოდგენილია მრავალ ქვეყანაში, საქართველო, უკრაინა, რუსეთი, გერმანია, საფრანგეთი, დიდი брიტანეთი და ასე შემდეგ. როგორც წარმოებელი და ასევე დისტრიბუტორი. ანუ ვცდილობთ რომ ყველა ბაზარზე ჩვენ თვითონვე გავაკეთოთ დისტრიბუცია. ზოგ ბაზარზე რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ ვაკეთებთ, ზოგ ბაზარზე არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით შეუძლებელი ხომ მთელ მსოფლიოს მასშტაბით ესე დისტრიბუციის კეთება. საქართველოში გვეკუთვნის ორი მეღვინეობა, შატო მუხრანი და GVS-ი, ეს არის ორი ერთმანეთისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი კომპანია, უბრალოდ გაერთიანებულია ერთი ჰოლდინგის ქვეშ, რომელსაც ქვია Marussia. დღესდღეობით ვაწარმოებთ ორივე მეღვინეობაში ღვინოს და შემდეგ ვახდენთ რეალიზაციას როგორც ქართულ, ასევე საექსპორტო ბაზრებზე. ასევე ჩვენ კომპანიის პორტფელიში არის საქართველოს გარეთ, რაც შეეხება არის მრავალი პროდუქცია, რომელიც არის არაყი, ვისკი, რომი, armaniaki და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რომელიც შემოგაქვთ და შემდეგ უწევთ დისტრიბუციას საქართველოში. ეს ამ პროდუქტების დისტრიბუცია ცოტა მცირე დოზით ხდება ჩვენ შემთხვევაში. საინტერესოა რა პროდუქციას კონკრეტულად საუბარი. არის მაგალითად ეს armaniaki, კლომაღდენი, არის რომი, სახელად მეზანი. უბრალოდ საქართველოს ბაზარი ჯერჯერობით არ არის ამ კატეგორიის პროდუქტებისთვის მზად. ანუ რაღაც რაოდენობით შემოდის, უბრალოდ ეს დღესდღეობით არ წარმოადგენს ჩვენთვის რაღაც სტრატეგიულ მიმართულებას. მაგრამ შეიძლება რამოდენიმე წელიწადში ესეც გახდეს. ძირითადად თქვენი სარეალიზაციო ბაზარი მაინც რომელი ქვეყნები დარწმუნებულო ექსპორტზე გაწევით უფრო მეტი გადის ვიდრე საქართველოში. ეს დამოკიდებულია კომპანიაზე. მაგალითად თუ ავიღებ GVS-ის შემთხვევაში რა თქმა უნდა საექსპორტო ბაზარი არის ალბათ 90-დან 95%-მდე, იმიტომ რომ ქვეყნის ზომა და კომპანიის ზომა ამისთვის არის რეალურად არარელევანტური, რომ საქართველოს ბაზარი იყოს უდიდესი წილი. მაგრამ თუ ავიღებ ჩატო მუხრანის შემთხვევაში საქართველო არის 50% ჩატო მუხრანის ბრუნვაში. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ჩატო მუხრანი უბრალოდ რაღაც ცოტა საწარმოებს და ამიტომ იყიდება. ეს უბრალოდ ჩატო მუხრანი სხვა სტილის ბრენდია, რომელიც არის ფასეულობაზე ორიენტირებული უფრო მეტად, ვიდრე რაოდენობაზე. ძირითადი პარტნიორი ქვეყანა მაინც რომელია თქვენთვის? სადაც ექსპორტზე დიდი წილი გადის. რა თქმა უნდა, ტრადიციულად საქართველოსთვის, საქართველოს ღვინისთვის, ან ექსპორტ საბჭოთა სივრცე არის ყველაზე ისეთი ალბათ რუსეთიდან მოდი გამოვტოვოთ და შემდეგ გადავიდეთ რომ კარგია. ანუ ეხლა სწორედ ძალიან კარგი ტენდენცია რომ ჩინეთი აქვს პოტენციალი რომ გახდეს არანაკლები ვიდრე რუსეთი, იმიტომ რომ ჩინეთის ბაზარი როგორც მოიხსენებათ, გაიხსნა. ძალიან კარგი რაღაც მოხდა ცოტა ხნის წინ რომ მოიხსნა გადასახადი, ანუ აღარ იბეკრება ქართული ღვინო შეტანისას ჩინეთში. შესაბამისად ეს ძალიან დიდ შესაძლებლობებს ქმნის და ნახოთ რა იქნება. კომპანიას ფოკუსირება აქვს ჩინეთზე გაკეთებული. როგორც საუბრის დასაწყისას ისაუბრეთ, ძირითადად აქცენტები გაკეთებული გაქვთ იმაზე, რომ თქვენვე აკეთოთ დისტრიბუცია. ამიტომ საინტერესოა დისტრიბუციის კუთხით. რა პრობლემებს აწყდებით იგივე საქართველოს ბაზარზე, იმიტომ რომ ეხლა ჩვენი ასოციაცია მაინც ძირითადად უფრო ორიენტირებული არის ბაზარზე არსებულ პრობლემებზე, იმიტომ რომ საკმაოდ მრავლად არის და ვთქვათ თქვენი კუთხით რა პრობლემები გვხვდება დღევანდელ დღეს ბაზარზე. რა თქმა უნდა, მაგ კომუნიკაცია სხვა კომპანიებთანაც ხშირად და პრობლემები ძირითადად შემთხვევებში არის საერთო. ანუ ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით, რასაც ვაწყდებით, არის უბრალოდ ის, რომ თანხა, რომელიც Excel-ში არის გაფანტული, ხანდახან რთულია რომ ამოიღო. და დისტრიბუტორი არანაირად დაცული არ არის არაფრისგან, არანაირად გარანტიები არ აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ერთ დღესაც კომპანია დაიკეტოს, გაქრეს და ის ფული მერე კომპანიას აწვება ისევ და დისტრიბუტორს და რაც ძალიან ძიმეთ აიზახება. ისევ იქ მივდივართ, რასაც დაუცველობა ხდება კომპანიების და აგრეთვე არ შემიძლია არ კითხო ღამის დისტრიბუციასთან დაკავშირებით საკმაოდ აქტიურად მიდის მოლაპარაკები ქალაქ თბილისის მერიასთან, ვიცი თქვენი კომპანიაც არის ჩართული ამ საკითხებში და თქვენი მოსაზრებაც აინტერესოა, თქვენ როგორ უყურებთ? ანუ ჩვენი გადმოსახედიდან ღამის დისტრიბუცია ერთო საინტერესო თემაა, ესე ზედაპირულად შევხედოთ, მაგრამ ცოტა სიღრმეებში ჩავიდეთ, მივხვდებით, რომ ანუ საკმაოდ დიდ რისკებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ დღესდღეობით არსებული ინფრასტრუქტურა ჩემი აზრით არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ეს უმტკივნეულად გადავიწყოთ რაღაც თემაზე. ანუ ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან დიდი დარტყმა ტრეიდისთვისაც და დისტრიბუციისთვისაც, რა თქმა უნდა. ნუ ძალიან დიდი პრობლემები შეექმნებათ, რაც მცირე ზომის ბიზნესი იქნება, მით უფრო დიდი პრობლემა შეექმნება და
დღევანდელობიდან გამომდინარე დიდი ზომის ბიზნესები, ტრეიდს ვიგულისხმობ ამ შემთხვევაში, ისედაც ცდილობენ დაახშონ პატარა ბიზნესს და ეს უარყოფითად აისახება დისტრიბუტორზე, იმიტომ დისტრიბუტორი ხდება დამოკიდებული და ამ დიდ კომპანიას და კაბალურ პირობებზე თან ხდება სამწუხაროდ და ეს კიდევ უფრო გააუარესებს ამ სიტუაციას და ამ ბოლომდე არაჯანსაღ სიტუაციას კიდევ უკან წაიყვანს, რაც მე მგონი რომ არ იქნება და კარგი ზოგადად ქვეყნისთვის. საკმაოდ სერიოზული ზიანი შეიძლება მიადგოს ქვეყნის ეკონომიკას და კაბალურ სიტუაციაში ჩააგდოს თვითონ ბაზარიც არაკონკურენტუნარიანი გახადოს და ბევრ დისტრიბუციო კომპანიას საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეუქმნას. თუნდაც იმ კუთხით მე კიდევ ერთხელ აუხსნი მაყურებლებს, რომ საცალო სავაჭრო წერტილები არის დაახლოებით 5000-მდე, ანუ აბსოლუტურად დაუცველი ხდებიან და მათი ბაზრიდან გაქრობა ძალიან ნეგატიურად აისახება სადისტრიბუციო კომპანიებზე, იმიტომ რომ როგორც ახსენეთ, ის თანხები, რომლებიც ქსელში არის, აბსოლუტურად დაუცველია და მოდით ჯერ იზრუნონ იმ თანხების დაცვაზე მთავრობამ, რომელიც ქსელშია და რომელიც არის ასობით მილიონი, არა ათასები. და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე მივიდეთ რაღაც რეგულაციამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმხრობთ, რომ რა თქმა უნდა, კარგია. ერთი შეხედვით კარგია, რა თქმა უნდა და ეს გარდაუვალი არის. უბრალოდ ეს როდის მოხდება და როდის იქნება ამის საჭიროება, ამაზეა საუბარი და ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ცოტა ნაადრევია ამაზე საუბარი. მოდით თქვენ სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ, საკმაოდ დიდი ჰოლდინგი ხართ და დარწმუნებული ვარ, რომ დიდი გეგმებიც გექნებათ. სამომავლო გეგმებს თუ შევეხებით, უბრალოდ ანუ ბოლო პერიოდში გადავწყვეტეთ, რომ საქართველოსთვის რაღაც განსაკუთრებული ყურადღება დაგვექვა საქართველოს ბაზრისთვის, მაგალითად GVS-ის პორტფელიში შევქმნით ესეთი ბრენდი ვისმინო, რომელიც არის აბსოლუტურად დაფუძნებული ქართულ ელემენტებზე, არ არის გათვალისწინებული არც ერთი საექსპორტო ბაზრის აზრი, ანუ მიდგომა გვაქვს მარტო საქართველოს პროდუქტის იდეა იყო, რომ შეგვექმნა მარტო საქართველოსთვის. საინტერესო სახელწოდება აქვს ვისმინო. დიახ, ანუ არის მუსიკის და ღვინის სინთეზი. ანუ ძალიან საინტერესო. საკმაოდ საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ გამოვიგონეთ ფაქტურად პიანო, რომელიც გვაძლევს საშუალებას დავხატოთ მუსიკა, ეს ნახატები მე არის ეტიკეტზე, ასე შემდეგ, ასე თუ დაინტერესებს, შეუძლია Facebook-ის გვერდზე შევზამდეს და 6 წუთიანი ვიდეო არის, ანუ making of-ი როგორ გაკეთდა ეს ყველაფერი. ანუ გავითვალისწინეთ მხოლოდ და მხოლოდ ქართული რაღაც მაჩვენებლები და მიდგომა გვაქვს ესეთი, რომ თუ საექსპორტო ბაზარზე თავიდან ესეთი მიდგომა იყო, რომ თუ საექსპორტო ბაზარსაც მოეწონება, რა თქმა უნდა შევთავაზებთ. და ძირითადად შემთხვევაში რაც ქართულ ბაზარზე იქნება ღვინოები, რაც ვაკვირდები, ანუ რომელიც საექსპორტოდ მუშაობს, არის ცოტა ის 8000 წლის ტრადიცია და ცოტა ის იქით წარსულზე ორიენტირებული. ჩვენ გვინდა რომ ამ ეს წარსული არ დაგვეკარგა და რაღაცა ახალი გვეთქვა, რაც მე ვფიქრობ, რომ გამოგვივიდა და სააბედნიეროდ ისეთ რაღაცა, რომ საქართველოში ძალიან აიტაცა ხალხმა, საკმაოდ პოპულარული გახდა ღვინო და აღმოჩნდა ისე, რომ საექსპორტო ბაზრებიც არ არიან წინააღმდეგო და ძალიანაც მოწონთ. ესეთი ქართული დასახელება იმდენად საინტერესო არის ვისმინო, რომ აგრეთვე ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან პოპულარული არის განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, ქვევრის ღვინო. აი ქვევრის ღვინოსთან დაკავშირებით რა შეგიძლია გითხრა და რეალურად რამდენად პოპულარულია განსაკუთრებით საექსპორტო ბაზრისთვის. ქვევრის ღვინო არის ნიშური ბაზარი, რომელიც ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, რომელიც გამოგვარჩევს ჩვენ სხვა ღვინის წარმოებელი ქვეყნებისგან და ექსკლუზიური უფლებებით სარგებლობთ სოფლიოში. რა თქმა უნდა, ხა ერთი პერიოდი იტალიელები ეცადნენ რომ ამ ფორათი ჩაენაცვლებინათ ეს ყველაფერი, მაგრამ მე მგონი ბოლომდე არ გამოვიდათ. UNESCO-ს მიერ აღიარებული კულტურა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომელსაც მე მგონი ყველა მეღვინეობა, რომელიც არ ცდილობს რომ ეს თავისთან განავითაროს და ძალიან კარგი ტენდენცია არის ის, რომ იხვეწება ქვევრის ღვინოს. ანუ თუ რაღაც პერიოდის წინ იყო რომ რაღაც კლასიკური გემო ქონდა ქვევრის ღვინოს, ეხლა შეიძლება ძალიან ბევრი სხვადასხვა ქვევრის ღვინო ნახოთ. სტილისტიკიდან გამომდინარე მეღვინეობს. ანუ პროცენტულად რამდენად მოთხოვნადია საექსპორტო ბაზრისთვის, მაინც საინტერესოა. ძირითადად ან იმდენად მოთხოვნადი არ არის, რომ აჯობოს ჩვეულებრივ ღვინოს, მაგრამ ნიშურად მაინც საინტერესოა. ტენდენცია ზრდადია, ხო? ტენდენცია ზრდადია, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან დაგვეხმარა ეხლა ამ შემთხვევაში ის, რომ მაგალითად ბორდოში ჩატარდა გამოფენა, რომელიც იყო ანუ Georgia Cradle of Wine, ანუ რეალურად აღიარეს საქართველოს ღვინის აკვნად. და საქართველოს იყო მასპინძელი ამ ივენთის. ანუ ესეთი აქტივობები ძალიან ეხმარება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რეალურად ხალხი მიდის, არა ის ხალხი, რომელიც ღვინოში პროფესიონალია, არამედ ჩვეულებრივი ხალხი, რომელიც საბოლოო მომხმარებელია და იღებს ინფორმაციას, თუ რა არის ქვევრის ღვინო, რა არის ქართული ღვინო, ასე შემდეგ. ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ეს უფრო და უფრო პოპულარული გახდება.
და აგრეთვე ერთი კიდევ ისეთი საინტერესო საკითხი ალბათ ძირითადად ჩვენი ბაზარი მაინც მიჩვეული იყო რაღაც ჩამოსასხმელ ვინოზე და ასე შემდეგ და რამდენად ხო აი ვიცი რომ ყველაზე დიდ პრობლემა დგას წარმოებლებისთვის და რამდენად გადადეს უკვე ეს კულტურა წარსულში და რამდენად შემოდის იგივე ბოთლის ღვინის კულტურა იმიტომ რომ რეალურად იმ პერიოდში არ იყო ბოთლის ღვინის მიმართ ნდობა რომ ანუ ბევრი იყო ფალსიფიკაცია და ასე შემდეგ და ვერც გავამტყუნებთ და რამდენად სწრაფად არის ზარდი არის ეს ტენდენცია რომ გადავედით იმაზე რომ ჩამოსასხმელი ღვინო გაცილებით უფრო უსაფრთხოა და კარგი არის ვიდრე ეს გეძახოთ ისტორიულად ფაქტობრივად ანუ წარმოებლების ბრალია რომ ხალხში ესეთი ტენდენცია განვითარდა რომ ანუ ჩამოსასხმელი ღვინო ბალკვაინს რაც დედახიან ეს არის რეალურად ხალხისთვის ნატურალური კარგი ვიდრე ბოთლის არის რა თქმა უნდა რაც ნუ ბოლომდე სიმართლეს არ წარმოადგენს მაგრამ კარგი არის ტენდენცია არის მიმართული იქითკენ რომ იზრდება სეგმენტი ბოთლის მოხმარების ანუ რეალურად თქვენ თუ დააკვირდებით ახალგაზრდების ღვინის მოხმარებას უმეტეს შემთხვევაში ნახავთ ახალგაზრდებს რომლებიც ყიდულობენ ბოთლის ღვინოს მაგრამ შემოვიდა ჩვენთან შემოვიდა რაღაცა განსაკუთრებული სტილი თუ გინდათ რომ დააგემოვნოთ რაღაცა ცოტა რაოდენობის ღვინო ყიდულობენ ბოთლის ღვინოს თუ უნდა ქართულად ჭარბი მოხმარებისთვის გამოიყენოთ იყენებენ ბალკვაინს ნუ ეს მესმის ფასიდან არის გამომდინარე იმიტომ რომ ნუ ფასის შედარებით გაცილებით დიდი სხვაობა არის ბოთლის ღვინოსა და ბალკვაინის შორის მაგრამ კარგი არის ის რომ ანუ მომავალი თაობები უკვე იყენებენ ბოთლის ღვინოს და ნელ-ნელა გადავეწყობით დაუბრუნდებით იმ კალაპოტს რომელშიც ოდესღაც ვიყავ და მოდი ერთსაც კითხავთ ყველაზე მოთხოვნადი ღვინო რომელია თქვენ ასორტიმენტში რომელ ჯიშს ექცევა განსაკუთრებული ყურადღება პირველი ადგილი ანუ გაყიდვების კუთხით თუ გაყიდვების კუთხით ანუ ყველაზე მოთხოვნადი რომელიც საქართველოს ბაზარსაც გამოყოფ და საექსპორტო ბაზარსაც აინტერესებს ანუ ჩვენთვის ყურადღების თვალსაზრისით ანუ ყველა სახეობას და ყველა ღვინოს ერთ და იგივე ყურადღებას უთმობთ იმიტომ რომ ერთნაირად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და რაც შეეხება ანუ დამოკიდებულია თვითონ მეღვინეობა შატომუხრანის შემთხვევაში ყველაზე პოპულარული ღვინო თეთრებს შორის არის გორული მწვანე რომელსაც ფაქტობრივად ანუ კონკურენტი არ ყავს, მაგრამ ქართლის ანუ შატომუხრანი ქართლის ღვინო რახან არის, ანუ ბევრი კონკურენტი ბაზარზე არ ყავს და რეალურად ყველაზე მაღალ საფასო კატეგორიაში მოთამაშე კომპანია არის დღესდღეობით ქართული ღვინის რეალობიდან გამომდინარე. ასევე წითლებს თუ ავიღებთ, მაგალითად არის შავკაპიტო, რომელშიც ასევე შატომუხრანს ძალიან ისეთი პოზიცია უჭირავს, რამოდენიმე კომპანიას აქვს შავკაპიტო. ასევე ნუ GVS-ის შემთხვევაში რა თქმა უნდა ექსპორტზე კახური ღვინოა და დიდი ყურადღება ექცევა ანუ წინანდალი საფერავი, რომელიც ნუ იციან, ევროპულად დამზადებული, ნუ სპორტსაბჭოთა ბაზრებიდან გამომდინარე ნახევარტკბილი ღვინო ძალიან პოპულარულია იქ. ნახევარტკბილი თეთრი თუ წითელი? წითელი უფრო, ანუ ხვანჭკარა, ქინძმარაული, ნუ თუ დავალ საფასო სეგმენტში წავალთ, ალღაზნისველი და ასე შემდეგ. უბრალოდ აი ამ სეგმენტში უკვე გამიჭირდება რაღაც ერთი კონკრეტული გამოვყვა, იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებულია ბაზარზე, ბაზრის სრულუნარიანობაზე და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სტუმრობისთვის. ბატონო, რამეს სხვა არ ვკითხავდით? ავერც გადმოვიდოდი. მე მინდა თორნიკე ახობაძეს და კომპანიას პლიანად. აუცილებლად საქართველოს ძალიან დიდი წარმატება უსურვო, ეს ძალიან საინტერესო დიდი და მზარდი ბიზნეს ჯგუფია. საკმაოდ მრავალპროფილური ბიზნესები წარმოდგენილი საქართველოში. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარეს ასევე მინდა მიუღოცო სატელევიზიო სეზონის წარმატებით დაწყება და იმ ცდუნების გაძლება, რომ აი ესეთ თემებზე და ღვინოზე საუბრის პარალელურად გაუძლო მთავარ ცდუნებას, რომ არიათი არ დაიწყო, ასე ვთქვათ, რაიმე მუსიკალური არია არ შეასრულა და ეს უკეთესი დროისთვის მოიწოვა და გარემოსთვის ვიდრე საქმიანი დილა. დაწყება არიათი ცოტა ისეთი იქნებოდა, იმიტომ რომ მე მესმის. იყო განსაკუთრებით საინტერესო, როდესაც ვისმინოზე წავიდა, ანუ აი მაშინ და მithumetes მუსიკალური მომეძალა, რომ კიდევ ბევრი სადღეძლო დავრჩა დაულეველი, ასე რომ გამორიცხული იყო, ასე რომ ზათ ვარ ყოველთვის ბატონო გიორგი და ეს არის უკვე ის ავავერდი სხვა კომპანიებთან, რომლებიც ყავს ასოციაციაში, ეს არის ვინივერია საკმაოდ საინტერესო კომპანია, რომელსაც აუცილებლად მოვიწვევთ, აგრეთვე მილდიანი და რა თქმა უნდა ამ დროს კიდევ უფრო გავფართოვდებით. ბოლოს რაც შემოთვალა ივაჭმონიამ შემიძლია დავამშვიდო ჩვენი საქმიანი მაყურებელი, რომ ყოველ ოთხშაბათს შეგიძლიათ
დათქმეტაც ნახევრისთვის მისი სპეციარიები ღვინის მოტივებზე და ამ კომპანიების ასე თქვა წარმოჩინების პარალელურად. წარმატებები თქვენ. მადლობა. ვერავინ ვერ დამდებს აი მე ბრალს პროვოცირებაში ამ ბოლო შესრულებული მაინც არის ისა მე უბრალოდ ხა გავალთ რეკლამაზე რომ იქნებ რაღაც უფრო საინტერესო რაღაცა მოვიფიქროთ ივასთან ერთად დაელოდე ზაზააბაშიძის და ბეკაბაციკაძის სტუმარს ძალიან საინტერესო თემაზე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გვექნება საუბარი უჩასვანიძე იქნება სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-Design-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. ჩვენი მისიაა ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოგნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მინდოს
და მივენდო. MPC. შენი ფინანსური მრჩეველი. აქცია ნოვაში. ფერადი პროფნასტილი. კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან. თუნუქის პროფნასტილი 8 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. საბერძნეთის წამყვანმა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს მუზენიდის წერტილი-G. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4 შაბათი პოლიტმეტრი, 5 შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი ტოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG, წარმოგიდგენთ. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4 შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4 შაბათს ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლახიძესთან ერთად. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების ქარხნის დანადგარებით აღჭურვა დაიწყო. საპარტნიორო ფონდისა და ისრაელის კომპანიის ერთობლივი პროექტი და ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი საქმიანობა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საქართველოს მიერ მოხმარებული ელექტროენერგია იზრდება, უკავშირდება თუ არა მოხმარების ზრდა ბიტკოინს და რა კავშირში ამ ყველაფერთან აფხაზეთი. სალომე მეცხვარეშვილი თემის დეტალებით. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგვეყენებთ. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე
DVB-S 2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდაბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით, დღეს ოთხშაბათია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმიანი დილის ეთერში სპორტის რუბრიკის დროა, რასაც ტრადიციულად ბექა ფაციკაძესთან თანაწამოყვანთან ერთად მე ზაზა აბაშიძე გავუძღვებით. დღეს ძალიან საინტერესო თემა და მგონი ბოლო დროის საქართველოში ყველაზე პოპულარული სპორტის შესახებ რაგბის თაობაზე უნდა ვისაუბროთ, რასაც რაგბის კავშირის თავმჯდომარე გოჩა სვანიძე დაგვეხმარება. მე მივესალმები მას კიდევ ერთხელ და მადლობას გქონს სტუდიაში ყოფნისთვის. და პრინციპში შეგვიძლია ბექა უკვე გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე და ამ შემთხვევაში საქართველოს ნაკრების მომავალ თამაშებზე და გამოწვევებზე იქნება ჩვენი აქცენტირება რაგველის წინ. მოდით შეგიძლიათ გითხრათ და მაყურებელს მოახსენოთ მშვიდობიან დღეს უსურვებ ყველას. პირველ რიგში ევროპის ერთ-ერთი, რომელიც აგერ რამდენიმე დღეში უკვე დაიწყება და პირველ მატჩს უმასპინძლებთ ქუთაისში ბელგიელებს. ეს ევროპის ერთ-ერთი ჩვენთვის უკვე ძალიან ძველი და ტრადიციული ტურნირია, რომელსაც აგერ უკვე თუ ახსოვდება მაღალოს 18 წელი ავთამაშობთ. რა ხანია ვიგებთ და ხო სამწუხაროდ შარშან წავოდეთ და ეს ახლა წელს რეაბილიტაცია გჭირდება, განსაკუთრებით ბოლო მატჩი რუმინელებთან თბილისში 17 მარტს. ამ ტურნირისგან ველოდებით ერთ ყველაზე მთავარს ბიჭებმა კიდე რომლებიც უკვე გადის ნაკრები ფინიშის სწორზე მომზადებისკენ გაისათ ამ დროს ალბათ კულმინაციას მიაღწევს უკვე შერჩევის სტადია, შერჩევის ეტაპი ახალი მოთამაშეების და ალბათ საბოლოო სახეს მიიღებს ის ნაკრები, რომელიც ითამაშებს სოფლიო ჩემპიონატში. ტესტ მატჩები ვითამაშეთ და ყველა ნახეთ, რომ უელსთან იყო კარგი თამაში და ის ახალი, ასე ვთქვათ, მორაგბეები, რომლებიც ნაკრებს დაემატნენ, მათ კარგი შეხვედრები ჩაატარეს საკმაოდ. აი ეს რამოდენობით შერჩევის პროცესი, რამდენად მაყოფილი ხართ თქვენ დღეს რა საკეთებს ნაკრები, მიმდინარეობს თუ არა კიდევ ეს სელექცია და გადავა. შერჩევის პროცესი მაყოფილი თვითონ პროცესი რომ არის შერჩევის და ბევრ მოთამაშეს ეძდება თავის გამოჩენის საშუალება, ამით რასაკვირველია მაყოფილი ვართ. აი შერჩევის პროცესი როდესაც დამთავრდება, ნახავთ რა სახის ნაკრები გექნება, როგორ გავახარებთ გულშემატკივრებს და მე ვიტყვით მაყოფილებას. მე დაუბრუნდები ბელგიის ნაკრებს ამ შემთხვევაში ბელგიასთან თამაში გაიმართება ქუთაისში, ანუ არ იქნება დედაქალაქში. ამის რატომ გადაწყდა ქუთაისი? არის თუ არა მათ შორის მიზეზი იმისა, რომ გავიდეს ასე ვთქვათ ცენტრიდან ეს თამაში და მათ შორის რეგიონებს მიეცეთ საშუალება მეტი ჩართულობის სპორტის, სადაც რამდენიმე მიზეზია ამისი, გახსოვთ რამდენიმე მიზეზია, ერთ-ერთი გახლავთ ის რომ ბელგიასთან მატჩი არ ველით სამწუხაროდ იმ რაოდენობის გულშემატკივრებს შეივსოს ვთქვათ იგი მესხის სტადიონი არ ლაპარაკობ არაფერს დიდ მოარენას. ამდენად დიდ ალტერნატივის წინაშე უნდა გვეთამაშა აქ ავჭანაში, უნდა გვეთამაშა რუსთავში, უნდა გვეთამაშა სხვაგან. ავარჩიეთ ქუთაისი, იმიტომ რომ ქუთაისი იმსახურებს იმას, რომ ქუთაისი მაყურებელი რომ მათ ისევე როგორც გასული წლის ახალგაზრდა მსოფლიო ჩემპიონატზე წელს იხილოს მაღალი დონის თამაშები ქუთაისი ერთ-ერთი ცენტრია. ერთგვარ ინფრასტრუქტურასაც ეს თქო წარმოადგენს. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ეს ერთადერთი გადაწყვეტილება, ასეთი გადაწყვეტილება მომავალშიც იქნება. ნუ ერთი ის არის, რომ წინა ქუთაისში გამართულ თამაშებზე სამწუხაროდ ყველაზე ცნობილ ფრაზად, ერთ-ერთ ცნობილ ფრაზად დროშა ვერ დაკიდენ. რაღაც წელიწადში მაგრამ აღარ იქნება ეგ. იმედი მაქვს რომ მაგას სურპრიზად შემოვიდეთ, იმედი მაქვს რომ დროშას დავკიდე. ანუ წინიკით უკვე მარკეტინგში უნდა იყოს. გადაცემის მერე მატჩის მერე მატჩის პროვინციას მაყურებელი თვითონ გიხილავს დროშის
დაგიდების პროცესი. კი ბატონო, ნაკრებთან დაკავშირებით თქვა მოლოდინები რაც არის ხოლმე ძირითადად ამართლებს ნაკრები. თამაშების წინ ახლა მე ავამბობ რომ უელსთანაც გქონდა მოლოდინი კიდევ სურვილი რომ მოგვეკო, მაგრამ რეალურად ვითამაშთ ისე რომ შეგვეძლო პრინციპში მოგეკო. დამაკმაყოფილება. რა შეიძლება შიდა ჩემპიონატს, თავად შიდა ჩემპიონატის განვითარების დონეს დღეს თქვა რა ჭირდება უფრო მეტად. იცით რა ჩვენ შიდა ჩემპიონატის და საერთოდ საქართველოში რაგბის განვითარება პატარა სასწაულში შეიძლება მივაწეროთ, იმიტომ რომ გეოგრაფიულად ჩვენ წამყვანი ქვეყნებისგან ძალიან შორს ვართ, იმდენად შორს ვართ, რომ მიუხედავად ამ წარმატებებისა, არც ერთს არ უნდა რომ თქვა რაღაცა რეგიონალურ ტურნირებში ჩავკრთოს. არა იმიტომ რომ ჩვენი ჩასვლა ეზარებოდა, არამედ მათი ზარებოდა, შეიძლება გსაუბროთ და ჩავკრთოს. ამიტომ საქართველოს ჩემპიონატში დიდი 10-ის არსებობა საერთოდ 10 კლუბის რომელსაც ასე ვთქვათ რომელდღაც შევსებას ნაკრები ღებულობს და ეს შევსება ალბათ დღეს თუ პროპორციით ვიტყვით დაახლოებით 1/13 მაინც არის დიდი ნაკრებში ამ წარმატებულ ნაკრებში ვფიქრობ რომ მართლაც რაღაც პატარა სასწაულია ეს არის იმის შედეგი რომ ძალიან მიყვარს საქართველოში რაგბი ძალიან მიყვარს ყველას რომ საერთოდ ძალიან პოპულარული რომ არ იყო და საერთოდ მოედნებიც არ იყო გახსოვთ თქვენ 2007 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე როდესაც საქართველოს ნაკრებმა კინაღამ პატარა სასწაული მოახდინა და ირლანდიას კინაღამ დაამარცხეთ კინაღამ ეძახით გულის ტკივილი და არასე მაგით ამ შემთხვევაში იმიტომ რომ მაშინ რომ მოგება ალბათ კიდევ უფრო შორს ვიქნებოდა ბელოს გვახსოვს საოცარი კი რა თქმა უნდა ნუ ეს არის რომ მაშინ არც ერთი მოედანი არ ქონდა ხო კომენტატორი საუბრობდა რომ ეს ის ქვეყანაა სადაც 8 მოედანი აქვს მარტო და 8-ზე კი ერთზე ოცნებობთ ნუ იმის მერე ძალიან ბევრი რომ შეიცვალა ძალიან ბევრი რომ იმიტომ რომ პირველი რაც დაიწყო ამ ჩემპიონატის მერე პრაქტიკულად დაუყოვნებლივ დაიწყო ინფრასტრუქტურის განვითარება ასოციაცია ატომ ჩვენი ბიძინა ივანიშვილმა ბატონო ბიძინამ პირველმა გამოიჩინა ის ყურადღება რომელიც დარიდა რომლის მასშტაბის ყურადღება ჯერ არავისგან არ ქონია ჩვენ 20 წელით და ბოდიშის მოხდით უკვე სახელმწიფოსგანაც ბატონო გოჩა იქიდან გამოდიოდა სოფლიო ჩემპიონატი სტაბილურად გავდივარ და ვთამაშობთ ლეგიონერებს შევხედოთ ჩვენს ლეგიონერებს ანუ სოფლიოს წამყვანი მორაგბეების რიგში არიან ყოველთვის და მათზე გამორჩევად საუბრობენ სოფლიო რაგბის წარმომადგენლები, კომენტატორები და შემდეგ. აქედან გამომდინარე, კერძო სექტორის დღეს ჩართულობა ქართულ რაგბში, ვიცით რომ გარკვეული დაფინანსება არის და კომპანიები მასობრივ აქტიურობენ. საკმარისია თუ არა, ნუ არასაკმარისია, ჩვენი მუშაობის ნაკლებობა არის ამ შემთხვევაში ვიტყოდი, ჩვენი ნაკლებობა როგორც ცოტა ინერტული იყო აქამდე და ეს ყველაფერი ნელ-ნელა ასე ვთქვათ ტემპს შეიძენს. რას გულისხმობ მე რატომ ხოს გონია ინვესტორს და რატომ ხოს გონია პოტენციურ სპონსორს აუ რაგბი წარმატებული რომ მე მაგის თანხები არა მაქვს რომ მან ჩავდო რამე საქმე იმაშია რომ ჩვენ ნებისმიერ თანხებზე არ არის ჩვენთვის მეგობარი რომელსაც ბევრი ფული არ აქვს და ამიტომ არ შეიძლება ჩვენი მეგობარი იყოს არ არის აუცილებელი რომ გინათორა ფული ჩადოს რამში ყველას ადგილი მოიძებნება მთავარი არის იდეები კრეატიული იდეები რომელიც ჩვენგანაც წამოვა მათგანაც წამოვა და ურთიერთობის ფორმებში ყოველთვის ნახავთ მუშაობთ აი კონკრეტულ პროექტებზე რასაკვირველია არის ეს კონკრეტული პროექტები დღეს სინათლესაც იხილავს რა თქმა უნდა სპორტთან არის ეს პირველ რიგში რამთან დაკავშირებული მე მაინც მაქვს იმედი რომ ჩვენი პოლიტიკა მარკეტინგული პოლიტიკა გამოქვეყნდება ალბათ შემოდგომაზე მაინც ისეთი რა საით მივდივართ როგორ და ნუ ყველა დაინახავს გარდა დღევანდელი გამოსვლისა და დღევანდელი ამ ჩემი განცხადებისა მინდა რომ ნებისმიერმა დაინტერესებულმა ადამიანმა საიტზე ნახოს ჩვენი მსგავსი კონცეფცია მე არ მახსოვს აქამდე რომელიმე ესეთი დისციპლინა საქართველოში გამოქვეყნებინა სადაც დავიწყოთ მაყურებლიდან ჩვენი დიდი 10-ის მატჩებზე მაყურებელი დადის გააჩნია ცენტრალურზე ბევრია მეორე ხარისხოვანზე შედარებით ნაკლებია მაგრამ დადის უფასოდ ნუ ეს ბუნებრივიც არის ხა ჩვენ ხვალ დავაწესოთ ამაზე რაღაც გარკვეული თანხა ლარიც რო იყოს შეიძლება არ უნდა მოვიდეს შეიძლება ესეც ჩვენი კულტურა ამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ რომ ჩვენ მივალთ იქამდე რომ როდესღაც მიზანმიმართლეები მივალთ რომ დაწესდეს გადასახადი ბილეთი გაიყიდოს რისთვის იმიტომ რომ პირადად მე ამ წუთას გავიწევი გვერდზე და არ ვიტყვი რომ ვთქვათ რაგბის კავშირიდან ვარ და ოფიციალურად დაინტერესებული პირი ვარ
როგორც ყოფილი მორაგბე, როგორც გულშემატკივარი, მე პირადად მსურს რომ შევიძინო ბილეთი არა იმიტომ რომ თქვათ ეს ბილეთის შეძენა რაღაც რიტუალია, არამედ იმიტომ რომ ამით მე ვიცი რომ რაღაც გარკვეული კონტრიბუციას ვაკეთებ რაფში და ის მცირედი და დიდი არიზომება რა. დიდი იმაში რა ქვია, ჯამში ყველას თანხები თავს. მათ შორის თუ ესე პრაგმატულად მიუძღებით ამ გადახდელებითით უკეთეს სერვისაც იღებს. შენ და ეს არის პირველ რიგში ეს ინტერესი. სწორედ ამიტომ ჯერჯერობით არ ვაწესებთ, იმიტომ რომ ჯერ გვინდა რომ გაიზარდოს სტადიონის ჩვენი მომსახურების დონე მაყურებლის მიმართ თქვა. აი კარგი მიდგომა. მოდით ესე შევხედოთ რა გნებავთ ფეხბურთის მატჩებზე, გნებავთ რაგბიზე. ჩვენთან იყო ტრადიცია ხა არის რატომღაც რომ დიდ სტადიონებზე უნდა დაიკეტოს გასასვლელები, იმიტომ რომ ვიღაცას ეზარება այդ ყველაზე მეტი მუშაობა, ტუალეტების ნახევარი არ უნდა მუშაობდეს, უნდა დაემატოს მე რომ მკითხოთ პირიქით ტუალეტების და გასასვლელების და ადამიანთა რიცხვი რომელიც მეემსახურება მაყურებელს და რომელიც აჩვენებს რომ იცით აი იქით თავისუფალია შეიძლება აქედან გახდეს ესეც უნდა გაიზარდოს და ესენი ხდება არა გარკვეული ზედმეტი დანახარჯების ხარჯი არამედ ეს ხდება ვოლონტარებით ეს ხდება იმ ხალხით რომლებსაც უნდათ რომ ჩაერთონ ამ ღონისძიებაში თავისი წვლილი შეიტანონ და სიამოვნებით მოემსახურებიან თავისნაირებს ადამიანებს აბსოლუტურად სწორია ეს არის კლასიკური მიდგომა რაც ხდება საერთოდ სოფლიოში რაც ჩვენთან არასოდეს არ ხდებოდა მე იმედი მაქვს რომ გავტეხავთ მოკლედულსაც და მასობრიობაზეც მინდა რა ვკითხო თქვა ჩვენ როდესაც საუბრობთ ნებისმიერ სპორტის სახეობაზე არის პრობლემა რომ ბავშვები ახალგაზრდები არ არიან ჩართული იმდენად არ არიან ჩართული ამდენად ადრე იყო რაგბიში პირიქით ხო არ არის ანუ ადრე უფრო ნაკლები ასე თქვა ახალგაზრდა იყო დაინტერესებული დღეს ამ შემთხვევაში პარალელობს ვავლობთ ხოლმე უცხოურ მაგალითებთან და სხვა სპორტებში თითქმის შეგვიძლია ვთქვათ რომ დიდი ჩამორჩენება ყველასთან და რაგბის ნაწილში საინტერესო იქნება კი ბატონო გეტყოდით იმას რომ დაახლოებით აი 2000 წლების დასაწყისში აი 2003 4 5 წლები სოფლიო ჩემპიონატში 7 წლის ჩემპიონატამდე სამზე პირველად გავედით 2003 წელს სოფლიო ჩემპიონატის ფინალის სტადიონზე აი ამ პერიოდში ყველაზე დიდი საფრთხე იყო იმისა რომ პოპულარობა მკვეთრად გაზრდილი იყო და ეს ბავშვები ბევრი მოსულიყო რატო ეს საფრთხე ჩვენ არასოდეს არ გვიმუშავია ამაზე თუ არ დაახვედრე იმას შესაბამისი ინფრასტრუქტურა თუ არ დაახვედრე იმას შესაბამისი სპეციალისტები რომლებიც სწორად წარმართავენ ამ ენთუზიაზმს ამ ახალგაზრდულ ენერგიას და სწორ უნარჩვევებს შეძენენ ამით მე ანტირეკლამა გამოვიდა და მივიღებდით ბოლოს იმას რომ მე გახდებოდა დასაცინე ასე ვთქვათ და ამ ვიღაცა იტყოდა ვიცი რა აზრი არ აქ იქნისოს და ფიქრობ რომ ყველაფერი კარგად მოხდა ღვთისმსხალობით მოხდა ისე რომ ეს ზრდის ტენდენცია აფეთქების გარეშე მოხდა რა რაღაცა დორეთ მაგრამ ჯიუტად იზრდება მოთამაშეთა რიცხვი და ჩვენ ვცდილობთ რომ დავაწიოთ სპეციალისტების რიცხვი სპეციალისტების რაოდენობა მსაჯები იქნება ეს ბავშვთა მწვრთნელები იქნება თუ კიდე სხვა ფსიქოლოგები ჩავერთეთ უკვე ჩვენ აკადემიის სივრცეში დავაწიოთ რომ ეს ბავშვები ეს ხო აღზრდის ერთ-ერთი ნაწილია ყველა დიდი სპორტსმენი ვერ გახდება მაგრამ ის რომ ისინი ეზიარონ ამ ფასეულობას და თავისთავად იპოვონ გარკვეულ ეტაპზე და სწორად წავიდნენ მათი ცხოვრება ფიქრობ რომ მათ ცხოვრებაში მომეცხოვრებაში წაადგება ამიტომ სერიოზულად ვიგებთ შეგვიძლია ტყივნეულ ნაწილზეც გადავიდეთ 6 ერი რომელიც აი გვინდა თითქოს მივდივართ და ჯერ ეს ვერც კარი შევაღეთ და ვერც ფანჯარა და ხო კი ვანგრევს იმ კარს არიღება დიდი კარები რა პერსპექტივა გვაქვს მიმართულებით რამე სიახლე ხო არ არის და საინტერესო იცით რა არის რომ 6 ერი რომ იყოს თქვა აი რაღაცა არსებობს ხო რაღაც კრიტერიუმები და ვამბობთ რომ აი თუ გავიზრდებით 2 მეტრის სიმაღლეს მაშინ ჩვენ კარი გაგვეხება ხო ჩვენ ეს არ ვიცით რა რამდენი მეტრის სიმაღლეს უნდა გავიზარდოთ რამდენი და ვიყოთ ზონაში იმიტომ რომ ეს კარი არიღება ესე მარტივად თუ კერძოა ცოტა რაგბიში განსხვავებით ფეხბურთისგან სადაც ბევრად უფრო მოწესრიგებულია და ბევრად უფრო სისტემატიზებულია საერთაშორისო წესებზე მაქვს საუბარი ცოტა უფრო კონსერვატულია და ძველი მიდგომები შეგვიძლია განწევს შეიძლება კარგიც არის ეს ცოტა ხანგრძლივი თემა არის საუბრის ამაზე არ გავჩერდები ამის გამო მდორეა მოკლედ ის ორგანიზაცია უყურებს შემოსავლებს უყურებს მოგებას და ჩვენ რო ვიყოთ თუნდაც რუსეთის მასშტაბის ქვეყანა ვიძახი ფიზიკური მასშტაბზე ქვეყანა და ამ ხელმოსახლეობა რო კონდეს მე ვფიქრობ რომ დიდი ხნის შეღწევული გვექნებოდა ან გერმანიის ან თუნდაც უკრაინის დიდი ხანია ჩვენ შესაძლებელი ამის გარშე თუ შეიძლება რომ უფრო მეტად განვითარდეს როცა მე ბევრისგან მომისმენია რომ თამაშობთ
მაღალ დონეზე, მაგრამ უფრო მაღალ დონეს უნდა მიიღწევთ. აიღე და მიეძალეს, აღარ თამაშობ ტექნიკურ რაგბს, ანუ გადავიდეთ რა იმ თანამედროვე რაგბის სტანდარტებს, მაგრამ თუ არ ვეთამაშეთ იგივე, ვთქვათ, იტალიას, რომელიც ყველაზე სუსტია, შოტლანდიას უელს, ვერ განვითარდებით უფრო ჩვენ მესავითა ვართ, რა ქვია, ერთი მულტფილმი, ქართული მულტფილმის გმირივითა ვართ, როცა ათავენ გველეშაპს სულ ვებრძვით, ოდის არ გვებრძვით. როგორ არის ეს? ну რა თქმა უნდა ჩვენ ამას დიდი ხანია ვაგაგუნებთ ვიძახით რომ ვითამაშოთ სოფლიო რაგბი მიუხედავად ინერტულობისა გვეხმარება იმიტომ რომ კონკრეტულად უკვე დაგვისახა აგერ რამდენი წელია პირველი იყო ასე ვთქვათ ამოვარდნილი სისტემიდან როდესაც ირლანდია გვეთამაშა იქ გახსოვთ თქვენ 2013-14 წელს ხოლო 2015 წელს სოფლიო ჩემპიონატის მერე დაიგეგმა რომ ყოველ წელს ერთ მატჩს მინიმუმ გასვლას ვითამაშებდით დიდი ექსტრემულის გუნდებთან ხოლო ათეულის გუნდებთან ზაფხულის ტესტების ჩართვით მოგვიწევდა ნუ აი ვთქვათ შარშან არგენტინამ ანუ შარშან გავნებიურდით და ორი თამაში ჰქონდა ჩვენ ესე წარგანიდან ქვეყნებთან რამდენი ხანი ეს მინიმუმ 2019 წლამდე ამ რეჟიმით გაგრძელდებოდა მინიმუმ 2030 წლამდე კიდევ ეს მინიმალური სტანდარტი გარანტირებული გვაქვს ჩვენ სოფლიო რაგბისგან. თუმცა იგივე ჩვენი დონის ქვეყნები, როგორიცაა ფიჯი, როგორც არის იაპონია, ანუ მეორე დონის ქვეყნები გამორჩეული სამეული თამაშობენ. გაცილებით უფრო მეტ თამაშს გეოგრაფიიდან გამომდინარე ზელანდიასთან თამაშობს ელემენტარულად უბრალოდ. ზელანდიას დაურეკავენ და ეთამაშებენ. ნუ დაახლოებით ეს გეგმავე თამაში. არა უშავ, საერთოდ არა გვაქვს საქმე, სადაც აქამდე მოვედით, მედი გვაქვს პროცედურას წავიწერთ. მე ჩვენ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ფინალიდან. გებათ რომ ასე ბრძანა ჩვენ გავაგზავნოთ რა თქმა უნდა რაგბის თემაზე ყურადღების დათმობას და დარწმუნებული ვარ რომ მოულოდნელად შევხვდებით ამ სტუდიაში 10-ში ქუთაისში სტადიონ წესთ გაიხსნა ველოდებით რა ძალიან გასახარი არის რომ აი რეგიონებშიც გადის ესე საქართველოს ნაკრების ყურება შეიძლება და თქოში ქუთაისელებს მოუწოდებთ რომ ჩაერთონ მაქსიმალურად და გაავსონ სტადიონი ჩვენ შემდეგ ოთხშაბათს შევხვდებით თემას ამ შემთხვევაში დავტოვებ ეს მოულოდნელად და დავასახელებთ რა მადლობა ბატონ გოჩას ვანიძე იყო ჩვენი სტუმარი დროებით გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო. მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28-30. წარმატება პირველ რიგში ძიმე თავდაუზოგავი შრომაა. საყვარელი საქმისთვის დაღვრილი ოფლი, რომელიც გიფასდება. წარმატება კეთილდღეობის საჭიროა. შენობა რომელიც აგურ-აგურ უნდა აშენო. წარმატებული არჩევანი. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. ტელეპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე.
კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში, ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი, მიიღე მაქსიმალური კომფორტი. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნი თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4 შაბათი პოლიტმეტრი, 5 შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG წარმოგიდგენთ. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4 შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4 შაბათს ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანძალ აღიძესთან ერთად. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების ქარხნის დანადგარებით აღჭურვა დაიწყო. საპარტნიორო ფონდისა და ისრაელის კომპანიის ერთობლივი პროექტი და ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი საქმიანობა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საქართველოს მიერ მოხმარებული ელექტროენერგია იზრდება, უკავშირდება თუ არა მოხმარების ზრდა ბიტკოინს და რა კავშირშია ამ ყველაფერთან აფხაზეთი. სალომე მეცხვარეშვილი თემის დეტალებით. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენები საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ. TV პირველი თანამგზავრზე.
სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. როგორ გაიხარჯა 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის მეორე კომპაქტის ფარგლებში 68 მილიონ ამერიკულ დოლარამდე თანხა საგრანტო პროგრამის შედეგების პრეზენტაცია დღეს ზუსტად 11-ია დაგეგმილი იქამდე კი საქმიანი სტილი სტუდიაში გვექნება მოკლე შეჯამება კონფერენციაზე წარმოდგენილი იქნება დეტალური ინფორმაცია მიმდინარე და დაგეგმილი შესყიდვების და ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ 2018 წელს ფონდი განაგრძობს საჯარო სკოლების სრულ რეაბილიტაციას საქართველოს რეგიონებში ასევე თბილისში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალი 4750 კვადრატული მეტრი კორპუსის შიდა სამშენებლო სამუშაოებიც განხორციელდება პროექტის ფარგლებში. მაგდა მაღრაძესთან 1000 წლების გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორთან გავაგრძელებთ საქმიან თელეში საუბარს. მოგესალმებით მაგდა, მადლობა რომ ამ დროს ხართ ჩვენთან ერთად, იმიტომ დარწმუნებული რომ ბოლო ეტაპზე სამზადისი ყოველთვის ძალიან დიდ დროსა და ენერგიას მოითხოვს, თუმცა ამის მიუხედავად გვაქვს შესაძლებლობა რომ საქმიანი დილის მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია იმ ანგარიშის, რომელიც ზუსტად 11 წელდა დაიწყოს და დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრი საინტერესო დეტალი დარჩება, რომელსაც ამ სტუდიაში ვერ დავატევთ. როგორ დასრულდა ეს ეტაპი? მესამე კომპაქტი არის უკვე 68 მეორე, მაგრამ კარგია რომ მესამე ახსენეთ. მესამის გეგმებიც იქნება დღეს წარმოდგენილი, ხო? ჩვენ დღეს პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენ დღეს ძირითადად ვისაუბრებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. 140 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი მოიცავს 70-მდე მილიონი ამერიკული დოლარის გახარჯვას ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, საუბარია საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურაზე, როგორც ზოგადი, ასევე პროფესიული და უმაღლესი განათლების ხარისხის გაუმჯობესებისთვის, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ თუ შესაბამისად არ არის აღჭურვილი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, იქნება ეს სკოლებში, პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში თუ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში შესაბამისი ხარისხის განათლებას ვერ მიიღებს მოსწავლე და სტუდენტი. სწორედ ამ მიზნით, როდესაც 140 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი დაიგეგმა 2013 წელს, ჩვენ მაშინვე დავგეგმეთ, რომ დაახლოებით 70 მილიონ ამერიკულ დოლარს დავხარჯავდით საჯარო სკოლების სრული რეაბილიტაციისთვის, მოწყობისთვის და საბუნებისმეტყველო ლაბორატორიებით აღჭურვისთვის, ასევე საჯარო სკოლებში ჩვენ დავაყენეთ უახლესი ტექნიკა მათ შორის გამწვენდი ნაგებობები, მთლიანად გამოვცვალეთ კომუნიკაციები და გავამაგრეთ შენობა ნაგებობები, ანუ მხოლოდ კოსმეტიკური რემონტი არ გაგვიკეთებია, ეს არის სრულუფლებიანი ფაქტობრივად თითქმის ახლა დაშენება არსებული საჯარო სკოლის. დღეისათვის უკვე 33 საჯარო სკოლაზე ვსაუბრობთ ჩვენ, აქედან 28 საჯარო სკოლის რეაბილიტაცია ეტაპობრივად წელს სრულდება. დანარჩენი უკვე დასრულებულია და ჩაბარდა სკოლებს, გადაეცა შენობები, ხოლო წელს გამოვაცხადებთ დაახლოებით 30 საჯარო სკოლის სარეაბილიტაციო შესყიდვებს, რაზეც სწორედ დღეს ვისაუბრებთ. დღეს მოწვეული გვყავს საქართველოში არსებული სამშენებლო ბიზნესი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები და კომპანიები, რომლებიც საქართველოს ბაზარზე არიან წარმოდგენილი, სამშენებლო
სამშენებლო ბიზნესში და გვინდა რომ დეტალურად გავაცნოთ თუ რა სახის შესყიდვებზე გვაქვს წელს საუბარი. დაახლოებით 20 მილიონი ამერიკული დოლარის შესყიდვებს ვგეგმავთ წელს. თვითონ საჯარო სკოლების შერჩევა როგორ ხდება? ეს დამოკიდებული იმაზე რომ რეგიონებშია თუ თბილისშიც მოხდა რამდენიმე სკოლის თუ მხოლოდ რეგიონების მასშტაბით? კი ბატონო. საჯარო სკოლების რეაბილიტაცია ხდება მხოლოდ რეგიონებში. ძირითადი აქცენტი კეთდება სოციალურად დაუცველ მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა რეგიონებში უფრო ფართოდ ყავს წარმოდგენილი მოსახლეობა, რომელსაც და არა აქვს იმის საშუალება რომ თქვათ ინფრასტრუქტურის განვითარებაში თქვათ რეგიონში ხელათანხები არ იხარჯება აქამდე. შესაბამისად ჩვენ დავიქირავეთ საერთაშორისო კომპანია, რომელმაც შემთხვევითი შერჩევის პრინციპით რამოდენიმე ცვლადზე დაფუძნებით აბსოლუტურად ანონიმურად და დამოუკიდებლად შეარჩია სკოლები იმისთვის რომ ნებისმიერი სუბიექტური მიდგომა და ჩარევა გამორიცხული ყოფილიყო. აქვე მინდოდა დამემატებინა, როდესაც საუბრობ ინფრასტრუქტურის პროექტებზე, რომ 70 მილიონი ამერიკულ დოლარში ასევე შედის 10 მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც დაიხარჯა უმაღლესი განათლების ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის. ეს გახლავთ ძირითადად სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პროგრამებისთვის, ლაბორატორიების აღჭურვა, ასევე სარეაბილიტაციო სამუშაოები საქართველოს 3 პარტნიორ უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, სადაც 5000-მდე კვადრატული მეტრის ფართი გავარემონტეთ, აღჭურვეთ უახლესი ტექნოლოგიებით და შესაბამისად იქ უკვე შეიძლება ძალიან კარგი დონის, ვთქვათ, როგორც განათლების მიღება, ასევე კვლევების ჩატარება. ძირითადად საუბარია ელექტრულ ინჟინერიაზე, კომპიუტერულ ინჟინერიაზე, კომპიუტერულ მეცნიერებაზე და ბიოქიმია, ქიმიის მიმართულებებზე და ამ 70 მილიონში ასევე არის 4.5 მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც უკვე დაიხარჯა პროფესიული განათლების 45 ახალი პროგრამისთვის, აღჭურვილობის, სიმულატორების, ლაბორატორიების შესყიდვაზე და შარშან იმდენად დიდი იყო ჩვენს მიერ ჩატარებული შესყიდვების ოდენობა, დაახლოებით 60-მდე საერთაშორისო შესყიდვა ჩავატარეთ, რომ გაეროს ბიზნესის განვითარების ორგანიზაციამ საქართველოს ისეთ ქვეყნებს შორის შეიყვანა, როგორც არის ბრაზილია, არგენტინა, ინდოეთი, სადაც ახლა საქართველოს შესყიდვები და ამ ქვეყნების შესყიდვები, როდესაც უახლოვდება ერთმანეთს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი კარგი შედეგი მოაქვს ათასლების გამოწვევის კომპაქტს. ჭირდება თუ არა ამ შესყიდვებს მონიტორინგი, ან ვინმე ახორციელებს თუ არა, თუ ეს არის თქვენზე მონდობილი და კიდევ ერთი აქვე რამდენი კომპანია არის ჩართული ჯამში ამ შესყიდვებში, ქართულ კომპანიებს გულისხმობ, რამდენი მოიცავით და რამდენი საჭიროება დაგიდგებათ იმ თანხიდან გამომდინარე, რომელსაც ახარჯვასაც წელს აპირებთ. შესყიდვები არის საერთაშორისო, ჩვენთან არის სპეციალური ერთეული, რომელიც საერთაშორისო შესყიდვებს ატარებს. ჩვენ ასევე გვყავს საერთაშორისო ორგანიზაცია, კომპანია უпростоრად, რომელიც ფისკალურ მონიტორინგს უწევს ყველა შესყიდვას და ასევე, რა თქმა უნდა, დონორი ათასლების გამოწვევის კორპორაცია, რომელიც ყველა შესყიდვას ამტკიცებს და შესყიდვები საქართველოს შესყიდვების კანონმდებლობაში არ არის მოქცეული, ეს არის საერთაშორისო კიდევ მეორებ და შესაბამისად მოთხოვნები, კვალიფიკაციის მოთხოვნები კომპანიების მიმართ, ასევე ფინანსური მდგრადობა კომპანიების ბრუნვა და ასე შემდგომ საკმაოდ ესე მაღალ მოთხოვნებს უყენებთ კომპანიებს. რაც ეხება კომპანიებს, ვისთანაც ჩვენ მუშაობთ და განსაკუთრებით გავაკეთებ აქცენტს საჯარო სკოლების რეაბილიტაციის ჭრილში, აქ ყავს ქართული სამშენებლო კომპანიები, დაახლოებით 16 კომპანიასთან მუშაობთ დღეისათვის და მიახლოებით 3000 ადამიანია დასაქმებული ამ კომპანიებში სამშენებლო სამუშაოების და რა ძირითადი მოთხოვნებია ხოლმე, როდესაც აი ეს 16 კომპანია რასაც აკმაყოფილებდა იმისთვის, რომ თუნდაც ამ დღესაც იმ კომპანიები, რომლებიც დღეს შეხვედრაზე მოვლენ, გაითვალისწინონ მათთვის რა რეკომენდაციებს და რა მოთხოვნებს გასცემთ, რომ სხვებსაც მიეცეთ შესაძლებლობა ჩაერთონ ამ პროექტში.
საპროექტო სამუშაოები, რაც ჩვენ ჩავატარეთ და პროექტი, რომელიც გადაეცემათ სამშენებლო კომპანიებს, არის უცხოელების შედგენილი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ სამშენებლო კომპანიებს უნდა ქონდეთ გამოცდილება ვერტიკალური მშენებლობების საერთაშორისო გამოცდილება სავალდებულო. საერთაშორისო გამოცდილება არ არის სავალდებულო, პირიქით უკეთესია თუ კომპანიას ნამუშევარი აქვს საქართველოში, კარგად იცნობს ქართულ ბაზარს და აქვს კარგად აწყობილი მენეჯმენტის სისტემა და ბრუნვა ფინანსური ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომპანიას უნდა შეძლოს საკრედიტო ხაზის გახსნა. დიახ, დაწესებული გვაქვს ესეთი ზღვარი, რომ ესე იგი ჩვენ არ ვასაჯაროებთ ფასი არის საიდუმლო, შესაბამისად კომპანია უნდა წარმოადგინოს თუ რა პროექტები აქვს ჩატარებული დღემდე, რამდენი აქვს ბრუნვა, რამდენი აქვს შემოსავალი და გასავალი და შესაბამისად მათი ბრუნვა ერთი კონტრაქტის მაინც უნდა იყოს იმაზე მეტი, რაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ერთი ლოტი ან ერთი სკოლის რეაბილიტაცია იქნება და ამას დღეს ყველაფერს უკვე დეტალებში გავაცნობთ კომპანიებს და წარვუდგენთ მოთხოვნებს, საკვალიფიკაციო მოთხოვნები რა უნდა იყოს და ასე შემდგომ, რომ ეს კომპანიები უკვე მოვამზადოთ წელს, როდესაც რამოდენიმე კვირაში ჩვენ გამოვაცხადებთ საერთაშორისო შესყიდვას, რომ შეძლონ ამ შესყიდვებში მონაწილეობის მიღება. სწორედ ამიტომ კიდევ ერთი კითხვა, არის თუ არა გათვალისწინებული იქნება გამომდინარე თქვენ რეგიონებში აქტიურად მუშაობთ და არის თუ არა საჭირო, რომ ეს კომპანიები სწორედ ამ რეგიონებს ემსახურებოდნენ, თუ ამ მიმართულებით არ არის რაიმე დამატებითი შეზღუდვები და მოთხოვნები, ანუ მასშტაბები თავად ამ კომპანიის მუშაობის გარდა ფინანსურისა გულისხმობ უკვე ტერიტორიულ ნაწილს, ესეც თუ არის გათვალისწინებული. ეს მოთხოვნა არ არის, ბუნებრივია საერთაშორისო ბაზარზე მოღვაწ კომპანიებსაც შეუძლიათ შემოიტანონ განაცხადი და მიიღონ მონაწილეობა ტენდერში, თუმცა როგორც უკვე ვთქვი, კომპანია უნდა იყოს გამოცდილი, ნამუშევარი უნდა ქონდეს მსგავს სარეაბილიტაციო სამშენებლო პროექტებზე, უნდა ქონდეს ფინანსური მდგრადობა, უნდა იყოს ფინანსურად მდგრადი და იქ არის კიდევ ესეთი მოთხოვნები, რომ ან დაქირავებული უნდა ყავდეს, ან უნდა მას ჰქონდეს აღჭურვილობა, რომელიც საჭიროა ასეთი სრულუფლებიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარებისთვის და უნდა ყავდეს მაღალი კვალიფიკაციის კადრები. და კიდევ ერთი კითხვა სან-დიეგოს უნივერსიტეტზე არ შემიძლია არ კითხოთ, საკმაოდ მასშტაბური პროექტი არის და ამ შესახებ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლებით საქმიანობაში ხშირად საუბრობენ ხოლმე. რა გეგმები აქვს თქვენი თანამონაწილეობა აქ, რა მასშტაბის არის და რატომ გადაწყვეტეთ, რომ ჩართული ყავით ამ მიმართულებითაც, როცა სკოლების ნაწილი საკმაოდ მსუყა იყო? კომპაქტი 140 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი მოიცავს, როგორც ვთქვით, სამ მიმართულებას და რადგანაც კომპაქტის მიზანი გახლავთ, რომ ხელი შეუწყოთ საქართველოში საბუნებისმეტყველო საინჟინრო მიმართულებით კვალიფიკაციური კადრების მომზადებას, ბუნებრივია უმაღლესი განათლება განსაკუთრებული როლი აქვს და საბაკალავრო პროგრამების განვითარება არის ჩვენთვის პრიორიტეტი. შესაბამისად, ჩვენ ტენდერის შედეგად შევარჩიეთ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელმაც საქართველოს სამ პარტნიორ უნივერსიტეტთან ერთად უკვე 2014 წელს დაიწყო 6 ბაკალავრიატის საგამანათლებლო პროგრამების შემოტანა საქართველოში, წელს უკვე 6-ვე ხორციელდება და მიზანი და იდეა გახლავთ ის, რომ საქართველოს სამ პარტნიორმა უნივერსიტეტმა 5 წლის განმავლობაში შეძლოს, რომ მოემზადოს, კადრები გადაამზადოს და ამაში ჩვენი ფინანსური მონაწილეობა ძირითადად და ასევე აღჭურვოს და გაარემონტოს, რეაბილიტაცია ჩაუტაროს და საგამანათლებლო ინფრასტრუქტურა მოამზადოს იმისთვის, რომ უახლოეს მომავალში ამ ქართულმა უნივერსიტეტებმა პირველად საქართველოში შეძლონ საერთაშორისოდ აკრედიტებული პროგრამების თავად განხორციელება და ერთ-ერთი პარტნიორი უნივერსიტეტი გახლავთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არა რეაბილიტაცია ჩაგვეტარებინა არსებული ფართის, არამედ ახალი შენობა გვეშენებინა, სადაც ნახევარი არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კონტრიბუცია, ხოლო მეორე ნახევარს უკვე პირველი ეტაპი დასრულებულია და ეხლა უკვე შესყიდვას ვიწყებთ, რაზეც სწორედ დღეს ვისაუბრებთ დღევანდელ კონფერენციაზე. ჩვენ უკვე ვაპირებთ, რომ როგორც შიდა სამუშაოების ამშენებლო, ასევე
განვახორციელოთ და დაახლოებით 1 წელიწადში ჩვენ მივიღებთ ახლად ესე ვთქვათ აშენებულ, კარგად აღჭურვილ 4 სართულიან შენობას, რომელიც მოემსახურება სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პროგრამებს. კიდევ ბევრი დეტალი იქნება, რომელიც დღევანდელ კონფერენციაზე აუცილებლად სტუმრებისათვის გაზიარებული იქნება თქვენი მხრიდან. წარმატებას გისურვებთ დღეს და არა მხოლოდ მაგ და მაღრაძეს ათასწლეული გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს მასმეძლობდით საქმიან დღეში მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გრძელვადიანი ამედის პროგრესი და შემდეგ უკვე ნინო ზამბახიძის რუბრიკის დრო დგება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ჩვენი მისია ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში. მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5. გადმოდი ჩვენთან. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. აქცია ბრიკორამაში იატაკის კერამიკული ფილა 12 და 90, შპალერი 4 და 90, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო გონევრული გადაწყვეტილება.
პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. საბერძნეთის სამყარომა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenis.g. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების სამყაროების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG წარმოგიდგენთ. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4შაბათს. ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანძალ აღიძესთან ერთად. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების ხარხნის დანადგარებით აღჭურვა დაიწყო. საპარტნიორო ფონდისა და ისრაელის კომპანიის ერთობლივი პროექტი და ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი საქმიანობა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საქართველოს მიერ მოხმარებული ელექტროენერგია იზრდება, უკავშირდება თუ არა მოხმარების ზრდა ბიტკოინს და რა კავშირში ამ ყველაფერთან აფხაზეთი. სალომე მეცხვარეშვილი თემის დეტალებით. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენები საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ნინოს ამბახიძის რუბრიკის დრო არის საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე სავაჭრო სამმართველო პალატის ახალ პროექტებს მის პრეზიდენტთან ერთად გაგვაცნობს. ნინო ჩიქოვანია დღეს სტუმარი, მეორე ნინოსი, რომელიც უკვე სტაჟიანი თანაწამყვანია ჩვენი. ნინო დილამშვიდობის წარმატებული ეთერის გისურვებ. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ხშირად ისმის ხოლმე შეკითხვა სავაჭრო პალატა საერთაშორისო ესე ვთქვათ ურთიერთობებში რა როლს ახორციელებს, იმიტომ ჩვენ ხშირად გვსმენია რომ ძალიან ბევრ დელეგაციას მიყვება სავაჭრო პალატა, ასევე აორგანიზებს სხვადასხვა შეხვედრებს როგორც საქართველოში, ესევე საზღვრებს გარეთ და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის უფრო დეტალურად გაეცნოს რას აკეთებს საქართველოს სავაჭრო პალატა, რა პროექტები აქვს და რას ფიქრობენ რეგიონებში, იქიდან გამომდინარე ჩვენთვის ყველაზე უფრო აქტუალური რეგიონები აქვს. ალბათ ნინო, მოგესალმებით, დიდი მადლობა ეთერში მომბრძანებისთვის. როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ ძალიან ბევრ პროექტს ხელმძღვანელობთ, ესევე საერთაშორისო კონფერენციებს, ესე ვთქვათ, მასპინძლობთ, აწყობთ, ასევე საქართველოში. პრინციპში, უფრო დეტალურად რა უხსნათ ჩვენ მაყურებელს, რა როლი აქვს სავაჭრო სამრეწველო პალატას? დილამშვიდობის, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. სავაჭრო სამრეწველო პალატა არის ორგანიზაცია, რომელსაც ყავს პარტნიორი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში. ეს არის ქსელი, ესე ვთქვათ, ყველაზე ტრადიციული ორგანიზაცია, დასაბამს 1599 წლიდან იღებს, როდესაც მარსელში პირველი სავაჭრო პალატა შეიქმნა და საერთაშორისო ურთიერთობები არის როგორც სხვა პალატების, ასევე საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება. საერთაშორისო ურთიერთობებში მოიაზრება ის, რომ ჩვენ გვაქვს გაფორმებული ორმხრივი თანამშრომლობის მემორანდუმები ჩვენ პარტნიორებთან, რაც გულისხმობს მონაცემთა გაცვლას, პარტნიორის მოძიებას და B2B ორმხრივი შეხვედრების მოწყობას ქართული კომპანიებისთვის, ასევე ბიზნეს ფორუმების ორგანიზებას, რომელიც არის პლატფორმა იმისთვის, რომ ქართულმა კომპანიის წარმომადგენლებმა მოიძიონ პარტნიორი და ამყარონ მათთან საქმიანი ურთიერთობები. ეს არის საერთაშორისო მიმართულების კუთხით. ასევე ზოგადად პალატების რეგიონული გაერთიანებები, როგორც არის მსოფლიო სავაჭრო პალატების ფედერაცია, აზია-წყნარი ოკეანეების პალატების კონფედერაცია, ევროპალატა, სადაც ძალიან კარგად ვართ პოზიციონირებული, ანუ დირექტორთა საბჭოში, ვიცე-პრეზიდენტის სტატუსით და თვითონ აღმასრულებელ საბჭოში მსოფლიო პალატების ფედერაციის, ეს ორგანიზაციები განსაზღვრავენ ზოგადად ვაჭრობაში გარკვეული წესების და რეგლამენტების შემუშავებას. მსოფლიო პალატების ფედერაცია არის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელსაც გაეროში მიეცა საპატიო დამკვირვებლის სტატუსი და ის იღებს მონაწილეობას მსოფლიოში ბიზნესთან, ვაჭრობასთან დაკავშირებული საკითხების განხილვაში და ინიციირებაში. რაც არსებობს, თქვა იგივე ჩვენ შემთხვევაში, თქვა ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან თანამშრომლობთ, ბიზნესი, იქ წარმოდგენილია სავაჭრო სამრეწველო პალატა. ანუ ყველა გამოწვევა, რომელიც ბიზნესს აქვს, თქვა ადვოკატირებას აკეთებენ, აი სწორად რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს. ერთი მიმართულება არის ადვოკატირება, ლობიზმი, ანუ
ეს არის პლატფორმა საჯარო კერძო დიალოგისთვის, რასაც ასევე ჩვენ ვახორციელებთ, როდესაც თქვენ ხართ ჩვენი საბჭოს წევრი, საბჭოზე გაერთიანებული ყავს 36 ბიზნეს ასოციაცია და როგორც საბჭოს წევრებთან, ასევე ჩვენ წევრებთან დიალოგის რეჟიმში პერმანენტულად ხდება შეხვედრები მთავრობის წარმომადგენლებთან. იქედან გამომდინარე თუ რა მოთხოვნა მოდის წევრებიდან და რა ინტერესი აქვთ. ბოლო შეხვედრა გახსოვთ, რომ ფინანსთა მინისტრმა მთელ ხელმძღვანელობასთან იყო, ვინაიდან ინტერესის სფეროს წარმოადგენდა ეს და კითხვა-პასუხის რეჟიმში. ანუ ეს არის ერთ-ერთი მეორე მიმართულება. საქართველოში ესეთი უცხოეთშიც იგივე პრაქტიკაა, ანუ პალატების როლი არის საერთაშორისო ურთიერთობები, ლობიზმი და მედიაცია და სერვისები, რომლებსაც პალატები აწვდიან კომპანიებს და კერძო სექტორს. რეგიონებში როგორ არის სავაჭრო სამოწელო პალატა წარმოქმნილი? ჩვენ რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში. საქართველოს სავაჭრო პალატას აქვს რეგიონული წარმომადგენლობები საქართველოს რეგიონებში და რეგიონული ბიზნესის ხელშეწყობა და მცირე და საშუალო მეწარმეების ხელშეწყობა არის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი ჩვენი საქმიანობის, როგორც წინა 2 წელიწადი, ესეც 2018 წელიც იქნება ამ მიმართულებით ძალიან აქტიური, ვინაიდან რეგიონში ნაკლები წვდომაა ინფორმაციაზე, იმ პროგრამებზე და პროექტებზე, რომელიც ბიზნესის განვითარებას უწყობს ხელს, ასევე თვითონ პროექტის დაწერის კუთხითაც მეტი დახმარება ჭირდებათ და კომუნიკაციის კუთხითაც. ამიტომ რეგიონებში პერმანენტულად ვაკეთებთ შეხვედრებს. შეხვედრების გარდა ხდება საჯარო სერვისების პოპულარიზაცია. მაგალითად, შემდეგი შეხვედრა იმართება 16 თებერვალს, რომელიც ფინანსთა სამინისტროს ბუღალტრული აღრიცხვის აუდიტის ახალ პროგრამას წარადგენს და მიაწოდებს ამის შესახებ ინფორმაციას. ჩვენ ასევე ვმუშაობთ დარგობრივი ასოციაციების დაარსების და კლასტერინგის მიმართულებით რეგიონებში, ვინაიდან ვთვლით, რომ როდესაც მცირე და საშუალო ზომის კომპანიები არიან, მათთვის უფრო მარტივია, რომ გაერთიანდნენ და ერთად იქნება ეს ერთგვაროვანი პროდუქციის მიწოდება, თუ იქნება სხვა პრობლემატიკა, რომელიც მათ აწუხებთ ცალ-ცალკე, გაერთიანება, კლასტერინგი და ჩამოყალიბება, როგორც არის სტანდარტები ასოციაციის, თქვათ, იგივე გერმანიაში და სადაც უფრო მეტი ტრადიციაა ამ კლასტერინგის და გაერთიანების, ვფიქრობთ, რომ ამ კუთხით ძალიან სასარგებლო იქნება განსაკუთრებით რეგიონებში. უკვე დავაფუძნეთ მომწვანილეთა ასოციაცია, რომელიც ყველა იმ ნაწილს მოიცავს, ანუ პირველადი ნედლეულის მომყვანი, საწარმო ჯაჭვის ყველა კომპონენტს მოიცავს თავისი ლოჯისტიკით და საკმაოდ წარმატებულად ფუნქციონირებს, ანუ იგივე ის, რომ ლაბორატორიული ანალიზი, ნიადაგის ანალიზი, ვთქვათ, ერთი კომპანიისთვის შეიძლება ფინანსურად იყოს რთული გადასახდელი, როდესაც ასოციაციის წევრები ერთიანად იღებენ ამ სერვისს, რა თქმა უნდა, ფინანსურადაც მათთვის უფრო მარტივია და ბევრი სხვა ბენეფიტი და სარგებლობა მოაქვს ამ დარგობრივ გაერთიანებებს. ეხლა იგეგმება კიდე მომავალ კვირას აბაშაში თაფლის ასოციაციის დაფუძნება, სადაც 150 არსებობს ასოციაციები, ძირითადად არსებობს თბილისში რეგისტრირებული ასოციაციები, ამიტომ ვაკეთებთ აქცენტს რეგიონზე. აი, ეხლა მინდა რომ ისე გკითხოთ, პრინციპში ჩემთვის ახალი ინფორმაცია, სავაჭრო პალატაშიც არის თაფლის წარმოებელთა ასოციაცია. საბჭოზე არის გაერთიანებული თაფლის წარმოებელთა ახალი ასოციაცია, შემდეგ უკვე დიდი ქოლგ ასოციაციის საფუძველია. ძალიან ბევრი ასოციაციებია, თუმცა ჩვენი მიმართულება, როგორც გითხარით, არის საწარმოო ჯაჭვის ირგვლივ გაერთიანება. ანუ ეს არ არის მხოლოდ ასოციაციისთვის შექმნილი, არამედ იმისთვის, რომ შედეგად მივიღოთ, მაგალითად, თაფლის ერთგვაროვანი პროდუქტი, ერთგვაროვანი სახის თაფლი, რომლის მოთხოვნა არის ბაზარზე. ანუ შედეგობრივად რომ იყოს პროდუქტზე საუბრობთ ასოციაციების განვითარებაზე, განსაკუთრებით საწარმოო ჯაჭვის აწყობაზე და მივდივართ ისევ
კვალიფიცირებული კადრის სერიოზულ დეფიციტზე. იქიდან გამომდინარე, ხა მე დარწმუნებული ვარ და ჩვენ ხშირად გქონია ერთად საუბარი იმაზე, რომ კადრი განათლება დღეს ისევ გამოწვევა არის. და პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი შემაფერხებელი ბიზნესის და ბიზნესური ხედვის და განვითარების. მე ვიცი, თქვენ პროფესიული სწავლების კუთხითაც გეგმავთ პროექტებს და დაწყებული გაქვთ. რა ხდება ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ სოფლის მეურნეობას სხვაზეც ვიცი, რომ ძალიან რთულად აქვს საქმე, მაგრამ ჩვენ ყველაზე უფრო გვჭირდება პროფესიულად გადამზადებული ადამიანები. აი თქვენ როგორ იღებთ ამ კუთხით მონაწილეობას? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მართლა ერთ-ერთი აქტუალური და საჭირო საკითხია. კვალიფიციური კადრების ნაკლებობა არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემატიკა, რომელსაც განურჩევლად კომპანია ზომის, ვთქვათ, რეგიონშია დაფუძნებული თუ თბილისში ყველა განიცდის კვალიფიციური კადრების ნაკლებობას. პროფესიული განათლება და მისი დუალური კომპონენტი არის ჩვენი ახალი ანუ წინა წელსაც მუშაობდით, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით აქტიურად მუშაობთ დუალური კომპონენტის განხორციელებაში. ზოგადად საერთაშორისო გამოცდილება არის ესეთი, რომ ერთ-ერთი ძირითადი მოთამაშე აი ამ ჯაჭვში, რაც გულისხმობს სტუდენტი, საწარმო, პროფესიული კოლეჯი არის პალატა. სავაჭრო პალატა არის მაკოორდინირებელი უწყება, რომელიც უზრუნველყოფს კერძო სექტორის მოთხოვნების გათვალისწინებას თვითონ სასწავლო პროგრამის შედგენაში, იმიტომ რომ ეხლა როგორც ხდება სამწუხაროდ არის, რომ მოთხოვნა და მიწოდება ერთმანეთს არ ემთხვევა. სხვა კვალიფიკაციის კადრები ჭირდება საწარმოს და სხვა განათლება მიღებული სტუდენტი მიდის საწარმოში. თუ არ იქნა ჩართული თვითონ კერძო სექტორი და თვითონ საწარმო ამ სასწავლო პროგრამის შემუშავებაში, რომ მისი მოთხოვნა იყოს გათვალისწინებული, სულ იქნება ეს აცდენა. ასევე თუ პრაქტიკული მეცადინეობის კომპონენტი, რაც დუალურ განათლებაში მოიაზრება, ანუ 1/13 სტუდენტი ატარებს სასწავლებელში თვითონ ამ სწავლის პროცესში და 2/13 ატარებს საწარმოში. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, იმიტომ რომ პრაქტიკას გადის უშუალოდ საწარმოში და სტატისტიკური მონაცემებით იმ ქვეყნებში, სადაც ეს დუალური განათლება არის დანერგილი, ამ სტუდენტების 95% რჩება სამუშაოდ ამ საწარმოში. ანუ საწარმო თვითონ 1-დან 3 წლამდე, როგორც არის ამ განათლების ხანგრძლივობა, ზრდის თავისთვის კვალიფიციურ კადრს, თუმცა ეს კადრი უნდა იყოს შრომის ბაზარზე კონკურენტუნარიანი და არა მხოლოდ თავისი სპეციფიური განათლება უნდა მიიღოს. ჩვენ გეგმავთ და ამაზე პალატის საბჭოსეც გავაკეთებთ განცხადებას და გვინდა რომ შემოხვიდეთ ამ საბჭოში დარგობრივი ასოციაციის წევრები საკოორდინაციო საბჭოს დაარსებას დუალური განათლების მიმართულებით. მუშაობთ როგორც განათლების სამინისტროსთან, ასევე ეკონომიკის სამინისტროსთან და ყველა იმ სტეიქჰოლდერთან და დონორთან, რომელიც ამ მიმართულებით საქართველოში ახორციელებს აქტივობას. ამ საკოორდინაციო საბჭოს ექნება ზუსტად ეს ფუნქცია, რომ კერძო სექტორის ჩართულობა იყოს როგორც გითხარით, სწავლის პროგრამის შემუშავებაში, ასევე თვითონ პროცესი საწარმოს რამდენად აქვს საშუალება, რომ მიიღოს პრაქტიკაზე სტუდენტი, რომ სასწავლო საწარმო სტატუსი ჰქონდეს, ეს რაღაცა კიდე სხვა მოთხოვნებს გულისხმობს, ასევე თვითონ საწარმოში გადამზადებული იყოს ტრენერები, რომლებიც ძალიან კარგი სპეციალისტი შეიძლება იყოს, მაგრამ მან უნდა ასწავლოს ბავშვს, რაც სხვა უნარჩვებებს მოითხოვს კიდე. ეს სისტემა საჭიროებს ძალიან ბევრი საფეხურის ამუშავებას და ამ მიზნით ჩვენ ვფიქრობთ, გეგმავთ პალატაში საკოორდინაციო საბჭოს დაარსებას, რომელიც ზუსტად აი ამ პრობლემებზე ამ საკითხებზე იმუშავებს, რაც აუცილებელ კომპონენტებს წარმოადგენს დუალური განათლების. შემიძლია კარგი რჩევა გაგიწევთ, იმიტომ 2 წელია თქვენ ვაკეთებთ პილოტო პროექტს და ვფიქრობ, ერთ-ერთი წარმატებული პროექტი გვაქვს, იმიტომ რომ რეალურად
კერძო სექტორმა დაინახა რომ ჭირდება კადრი, ისიც ნახეს რომ ესე არ არის რომ არ არიან ახალგაზრდები რომლებსაც სწავლა უნდათ, არა პირიქით არიან რეგიონებში ძალიან მოთხოვნადიც გახდა ეს მიმართულება და ვფიქრობ რაც უფრო მეტი ადამიანი განსაკუთრებით სავაჭრო პალატა თუ ჩაერთვება კოორდინირებაში ამ ყოველფრის და სხვა დარგობრივი ასოციაციების განახორციელებენ ამ პროფესიულ სწავლებას, ნუ ვფიქრობ რომ რამოდენიმე წელიწადში სოფლის მეურნეობა იქნება სწორედ ის მიმართულება, სადაც ინვესტიციების ჩადება შეიძლება, იმიტომ რომ ხშირად გვსმენია ალბათ თქვენც რომ ინვესტიციას გავაკეთებდი, მაგრამ სად იყო კარგი კადრი? არის ძალიან პრობლემატურია კადრი და რა თქმა უნდა, ანუ საკოორდინაციო ფუნქციას აიღებს სავაჭრო პალატა, მაგრამ თითო დარგზე უნდა განხორციელდეს დარგობრივი ასოციაციების მეშვეობით. სწორედ აერო და შვეიცარიის განვითარების სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობენ. ძალიან მიხარია რომ დღის წესრიგში პრინციპში ისინი იყვნენ ამის ესე ვთქვათ წამომწევები, რომ თუ არ იქნება პროფესიული სწავლება ძალიან გაგვიჭირდება. და ბოლოს რამე ახალი პროექტი ხო არ გაქვთ? გვაქვს ახალი ინიციირებას უკეთებ. ამ პროფესიულის გარდა გვაქვს ახალი სერვისები, რომელიც გაზაფხულზე უკვე გაეშვება, მაგალითად ერთ-ერთ დავასახელებ, ეს არის ატა ციგნაკი. ეს არის სპეციალური განბაჟების ერთ-ერთი ტიპი, რომელიც არის საგამოფენო, საექსპოზიციო საქონლის გატანის შემთხვევაში, ასევე პროფესიული აღჭურვილობის შემთხვევაში, როდესაც საქონელი გადის, არა გაყიდვისთვის, არამედ უნდა დაბრუნდეს უკან. ეს კონვენცია, სტამბულის კონვენციის მიერ არის დადგენილი და შემდეგ უკვე მსოფლიო პალატების ფედერაციის მიერ არის ეს წესები შემუშავებული, 87 ქვეყანა არის მიერთებული, მათ შორის საქართველოც და ეს ძალიან ხელს შეუწყობს, როდესაც ჩვენი კომპანიები იქნება თუ თქვათ ხელოვნების ნიმუშების გატანის დროსაც ასევე და კომპანია როდესაც თავის პროდუქციას საგამოფენოდ გაიტანს, არიხთის გადასახადს არც დროებითი განბაჟების რეჟიმში არ შედის, ეხლა როგორც ხდება და ბევრად გამარტივებულია, იმიტომ რომ საბაჟოზე შესვლაც არ ჭირდება და პირდაპირ დანიშნულების ადგილზე მიდის ამ ატა ციგნაკით და ვფიქრობთ, რომ ეს მომსახურება პროდუქციის პოპულარიზაციისთვის უფრო გაუადვილებთ ქართულ კომპანიებს. ძალიან დიდი მადლობა. ანა, ვფიქრობ, რომ საინტერესო ინიციატივა, განსაკუთრებით ბოლო, განათლებაზე რომ არაფერი არ თქვა, ის პირველია და პრიორიტეტული. ძალიან კარგია, როდესაც მეწარმეებს, მცირე და საშუალო, ასე ვთქვათ, მეწარმეებს მიეცემათ იმისი საშუალება, რომ გამოფენებზე წაიღონ თავიანთი პროდუქცია, მე ხშირად მსმენია იმის შესახებ, რომ მათ რაღაც თანხაც არ ქონდათ იმისთვის, რომ ვთქვათ, წარედგინა თავისი პროდუქცია და ვფიქრობ, რომ სავაჭრო პალატის ეს ახალი პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს მეწარმეებს ექსპორტზე გაიტანონ თავისუფლად პროდუქცია. ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება იყო და გაჩნდა ძალიან ბევრი იდეა, რომლითაც თანამშრომლობა შედგება არა მხოლოდ ფერმერთა ასოციაციის სავაჭრო პალატასთან, არამედ სხვა ასოციაციებთან და მომავალში კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ ამ რუბრიკის და არა მხოლოდ ამ რუბრიკის ფარგლებში. მადლობა ნინო საბახიძეს საინტერესო სტუმრობისათვის და რა თქმა უნდა მასპინძლობისათვის. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანობა. ხვალ ზუსტად 8-ზე შევხვდებით, ბიმჯიკი ქალების ნარატივით გააგრძელებს თქვენთვის საინტერესო ინფორმაციების მოწოდებას. გვანცალაღეს ეს უნდა დაელოდოთ. რამდენიმე წუთში დაიწყება გადაცემა. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში